ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის 27 დეკემბერია. კარს მომდგარი და უკვე შემდგარი ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, BMG TV პირველზე მაუწყებლობს. თავაზობ საქმიანი დილის მორიგ გამოშვებას 2018-ში საქართველოს მთავრობა განახლებული სტრუქტურით იმუშავებს. სანამ ამ მუშაობის ეფექტს შეავაფასებთ სამინისტროების უხილავი ოპტიმიზაციის შესახებ Forbes-ის საახალწლო ნომერში ძალიან ბევრ საინტერესო მასალას შეგიძლია გაეცნოთ. სხვათა შორის ეგ ინფორმაცია თელარა გელანდია მოამზადა. ეს არის დეკემბრის Forbes-ის გამოცემა, რომელიც შეგიძლიათ მოიკითხოთ და აი ამ უხილავ რიცხვებში სანამ ხილული შედეგები იქნება, მანამდე IDFI-ის კიდევ ერთ ანალიზს და ანალიტიკას გაგაცნობთ, რომელიც შავით თეთრზე არის წარმოდგენილი ტრადიციულად. მოკლედ, კვლევის ფარგლებში შეადარეს რამდენიმე მინისტრისა და მათი მოადგილეების 2016 წლის საშუალო თვიური ანაზღაურებაც ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული მასალების მიხედვით გასულ წელს შინაგან საქმეთა მინისტრის საშუალო თვიური ანაზღაურება 6321 ლარს შეადგენდა. მისი მოადგილეების კი 11550 ლარი იყო. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილეების საშუალო თვიურმა ანაზღაურებმა 7966 ლარი შეადგინა, ხოლო უწყების ხელმძღვანელი 6250 ლარს დასჯერდა. შედარებით მცირედით განსხვავდებოდა მინისტრისა და მისი მოადგილეების ანაზღაურება ეკონომიკის სამინისტროში. ამ შემთხვევაში მინისტრის საშუალო თვიური ანაზღაურება 6250 ლარი იყო, მისი მოადგილეები კი 6728 ლარს იღებდნენ. ასევე მოხდა კვლევაში იუსტიციის სამინისტრო, სადაც მინისტრის ანაზღაურება აქაც 6250 ლარია, მისი მოადგილეების შემთხვევაში კი ეს ციფრი 7109 ლარი გახლავთ. ამასთან კვლევაში შედარებულია მინისტრების წლიური ანაზღაურება 2011-2016 წლებში. IDFI-ის კვლევის მიხედვით, თუ 2011 წელს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის წლიურმა ანაზღაურებამდე 12-ზე გაღავით, ვისაც არ გესმით, 121400 ლარი შეადგინა. 2016 წელს ეს ციფრი 75000 იყო. იუსტიციის მინისტრის ანაზღაურება 2011 წელს 42000 ლარი იყო, მაშინ როცა გასულ წელს აღნიშნულ პოსტზე წლიური ანაზღაურება 75000 ლარი იყო. IDFI-ის ეს კვლევა ძალიან კარგ მასალად არის BPNG-ზე წარმოდგენილი. ასევე კვლევის ფარგლებში შედარებულია ენერგეტიკისა და ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ტოვილთა მინისტრების ანაზღაურებაც. 2011 წელს ტოვილთა მინისტრის წლიურთა ანაზღაურება 89750 ლარი შეადგინა. ეს 2011 წელს, ხოლო 2015 წელს ეს ციფრი უკვე 75000 ლარზე იყო. რაც შეეხება ენერგეტიკის მინისტრს, 2011 წელს წლიური ანაზღაურება 105000 ლარი გახლდათ, 2013 წელს კი ენერგეტიკის მინისტრის წლიურმა ანაზღაურებამ 90165 ლარი შეადგინა. ეს გახლავთ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ IDFI-ის მიერ მომზადებული მასალა, მადლობა მათ თანამშრომლობისთვის 2017-ში, მე ვიმეორებ ჩვენს უმთავრეს, რომ სახელმწიფო აპარატი ქვეყანაში უნდა იყოს მცირე, ბიუროკრატია მინიმალური და მმართველობა ეფექტური და ეს ყველაფერი წარმოუდგენელია მოტივირებული და მაღალ ანაზღაურებადი ჩინოვნიკების გარეშე. სხვანაირად სახელმწიფო სამსახურისკენ არავინ გაიხედავს, ან გაიხედავს საკუთარი გამოისობისთვის, რასაც კორუფცია ჰქვია და რაც თავს პერიოდულად სხვადასხვა მიმართულებებით იჩენს. მაგრამ თემატურად მივაყოლოთ აგერ აღმოჩნდა, რომ ყვარლის ყოფილ გამგებელს ილიამ ზექალაშვილს თავის მეუღლე ეკატერინე ზაუტაშვილი, რომელსაც ბიზნესიდან წლიური შემოსავალი 120000 ლარი აქვს, გამგეობაში ხელშეკრულებით ყავდა დასაქმებული და თვეში 500 ლარის ოდენობის ხელფასსაც უხდიდა.
შრომითი ხელშეკრულება ყვარლის გამგებელსა და მის მეუღლეს შორის 2016 წლის 1 ივლისს გაფორმდა. ილიამ ზექალაშვილს ქონებრივ დეკლარაციაში აღნიშნულია, რომ ქალბატონი ეკატერინე ზაუტაშვილი 2016 წლის 31 დეკემბრამდე ხელფასის სახით 2964, ანუ თვეში საშუალოდ 500 ლარამდე თანხა მიიღო და ამ პერიოდში მოქმედი საჯარო სამსახურის შესახებ კანონის მე-17 მუხლის შესაბამისად საჯარო სამსახურში არ მიიღება პირი, თუ იგი თანამდებობის დაკავების შედეგად უშუალო სამსახურეობრივი ზედამხედველობით უკავშირდება თავის მეუღლეს. ეს ინფორმაცია რეგინფომ გაავრცელა და მანვე გამოარკვია, რომ ასევე ქალბატონი ეკატერინე ბიზნესმენია. იგი ფლობს კომპანია ქინძმარაული ყვარელის კაპიტალის 40%-იან წილს, იმავდროულად მისი ფერმერული მეურნეობაც არსებობს. 2016 წელს რძისა და რძის პროდუქტების რეალიზაციის შედეგად 100.000 ლარის, ხოლო 2015 წელს 60.000 ლარის ოდენობით შემოსავალის კი მიიღო. საჯარო სამსახურში მუშაობის პარალელურად ბიზნესში საქმიანობდა თავად ყვარლის ყოფილი გამგებელიც. იგი კომპანია გუნაშაური and company-ს პარტნიორი და დღემდე 35% სიზის მფლობელია. ყურძნის მოსავლის რეალიზაციის შედეგად მან 2016 წელს 150.000 ლარი მიიღო, 2015 წელს კი 71.000 ლარი. დემუშენი ჯექი და მიყურე მე. საკუთრების უფლებების აღიარება დაიშვება იმ მიწის ნაკვეთებზე, რომლებიც მოქალაქეებს თვითნებურად ჰქონდათ დაკავებული 2007 წლის 20 სექტემბრამდე. ინფორმაცია ამ მიწის ნაკვეთების ფაქტიური ფლობის თაობაზე ილიამ ზექალაშვილს 2017 წლამდე არც ერთ ქონებრივ დეკლარაციაში არ მიუთითებია. ილიამ ზექალაშვილი ყვარლის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობას 2014 წლის ადგილობრივი არჩევნების შემდეგ იკავებდა და მას უფლებამოსილება წელს 11 ნოემბერს, ანუ 2017 წელს შეუწყდა. ამასობაში მოდი კიდევ ერთხელ გადავხედოთ 2018 წელს საქართველოს სარეკლამო კამპანიაზე დაახლოებით 16.309.000 ლარს დახარჯავს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ BMG-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად ზაფხულის და ზამთრის სარეკლამო კამპანიები უკაცრავად შემდეგ ქვეყნებში ჩატარდება. სპარსეთის ყურის ქვეყნები გერმანია, ბრიტანეთი, დიდი, თან ისრაელი, უკრაინა, იტალია, პოლონეთი, ბელორუსია, ყაზახეთი, თურქეთი, სომხეთი, ბალტიისპირეთი, მოკლედ ამასთან დაგეგმილია 22 საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში მონაწილეობის მიღება, რისთვისაც საშუალოდ 3.685.000 ლარი გახლავთ გათვალისწინებული. უცხოურ ტელეარხებზე საქართველოს სარეკლამო კამპანიისთვის კი 2.9 ლარი გახლავთ გათვალისწინებული. პირდაპირ მასში არ არის, მაგრამ აზიური ფაროსანას საწინააღმდეგოდ სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი 1,000,000 ჰექტარამდე ფართობის შეწამვლა არის გათვალისწინებული. ამ მიზნით 360 ტონა პრეპარატის გამოყენებაც არის ასევე სტომატოლოგისთვის მოპატიეთ გათვალისწინებული. გამოყოფილი ბიუჯეტის ფარგლებში დაგეგმილია 120 ერთეული სპეციალური გამოვლობის, ანუ აქ არის საუბარი 70 მაღალი გამოვლობის ავტომობილი, სპეციალური აგრეგატით, ნისლის აგრეგატით 50 მცირემოცულობიანი შემასხურებელი ტექნიკა. მოკლედ, აი ამ ტექნიკას შევიძენთ, რისთვისაც სახელმწიფო ჯამში 20 მილიონ ლარს დახარჯავს. გარდა ამისა, საერთაშორისო დახმარების ფორმატში USAID-ის მიერ გათვალისწინებულია 17 ერთეული სატრაქტორო აგრეგატის შესყიდვა, ევროკავშირის მიერ 17 შესაწავლი აპარატის შეძენა, უკაცრავად 37 მაღალი გამოვლობის მანქანის შეძენა ჩინეთის მხრიდან ტექნიკური დახმარების ფარგლებში. და საკმაოდ დამაფიქრებელი სტატისტიკა, რომელსაც შესაბამისი ეროვნული სამსახური, ანუ სტატისტიკის სამსახური თავაზობს 2016 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის გამოაქვეყნა რეგიონების მიხედვით. მთლიანი შიდა პროდუქტის ქვეყნის ეკონომიკის სიდიდის გამოხატველი მაჩვენებელია და 2016 წელს თბილისის ეკონომიკამ 16.600.000.000 ლარი, ანუ საქართველოს ეკონომიკის 59% შეადგენა. თბილისის შემდეგ ყველაზე დიდი ეკონომიკა იმერეთის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის არის. მესამე ადგილზე კი აჭარა არის 9%. ყველაზე მცირე ეკონომიკა აქვს გურიას. 747 მილიონი ლარი, ანუ 2%. 2016 წელს ნომინალურ გამოხატულებაში
ანუ მიმდინარე ფასებში ყველაზე მეტად აჭარის ეკონომიკა გაიზარდა 14%-ით, შემდეგ მოდის შიდა ქართლი და მცხეთა-მთიანეთი. თბილისის ეკონომიკა კი 6.3%-ით გაიზარდა. შემცირებულია მხოლოდ გურიის ეკონომიკა 0.6%. ეთყობა ამითი შთაგონებულმა აისეტმა 2017 წლის საახალწლო სუფრა დათვალა და მისი შესაბამისი ინდექსი გამოთვალა. თქვენთვის მომინდია შეფასება. ინდექსი 5-6 პერსონაზე გათვლილ სადღესასწაულო სუფრის ღირებულებას ითვლის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ინდექსის შესადგენად მოკლედ შემდეგი კერძების ფასებია გაანალიზებული. მწვადი, დილიდან ხაჭაპური, გოზინაყი, ხილი, დესერტი, ფხალი, კიტრის და პომიდორის სალათა და სხვა. აი სხვა რა არის არ ვიცით, მაგრამ ჯამში საქართველოში აი ესეთი გვეუბნება, რომ ამ ინგრედიენტების, აი ამ შემადგენლობის საახალწლო სუფრის გაწყობა 161 ლარი და ზემოდან კიდე 60 თეთრი დაждდება. რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე მხოლოდ 8.1%-ით გაზრდილია. საქართველოს რეგიონების მიხედვით ყველაზე იაფი ქართული სუფრის მოწყობა გურიაშია შესაძლებელი. 154 ლარი არის იქ საფასური. ფაქტია ამ შემონათვალში არ არის შესული საახალწლო სუფრის მთავარი ატრიბუტები, გოჭი, საცივი, ასე რომ ცალკე მსჯელობის საგანია ამ გათვლების რეალისტურობა და ისიც რომ გურიაში ჩასულს და ისიც საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ისეთი მასპინძლები ხვდებიან, რომლებიც არც 154 ლარს დაგითვლიან და 168-ს, როგორც წესი ასე ხდება. კარგი. და მოდი კიდე ცოტა რეგიონზეც. აი ესეთის მონაცემებით რეგიონის ქვეყნებიდან 3 კვარტალში ყველაზე მაღალი ზრდა ჩვენი მეზობლებიდან და რეგიონიდან ჰქონდა თურქეთს, სადაც ეკონომიკა 11%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ თურქეთის ეკონომიკა მეორე კვარტალში 5.4%-ით იყო გაზრდილი. 3.4%-ით შეადგინა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა სომხეთში, რომლის პრეზიდენტი საქართველოში იმყოფება. და მოისმენს ახლა მარიოტში ალბათ ამ ჩვენს საქმიან დილას და იქ კიდე მაინც შემცირებული მაჩვენებელია, მთლად გასახარს ბევრს ვერაფერს ვერ ვეთქვი სომხეთის ეკონომიკაზე. წლის მეორე კვარტალში სომხეთში ეკონომიკური ზრდა კი უკვე 5.9% იყო. რუსეთში მესამე კვარტალში ეკონომიკურმა ზრდამ 2.4% შეადგინა. მოკლედ საქართველოს მეზობელი ერთადერთი ქვეყანა, სადაც ეკონომიკა მცირდება, აზერბაიჯანია. წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტით თითქმის 2.8%-ით შემცირდა. და ეხლა თქვენ თუ გონიათ, რომ შემდეგი 3 საათის განმავლობაში სულ ეს არის, რასაც ჩვენ საქმიანი დილით ვაპირებთ თქვენგან, მოგცეთ ძალიან ვცდებით. ამის დასტურად ნახოთ ვიდეო ანონსი. 27 დეკემბერს დილა საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. დავით აზმაიფარაშვილი, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საჯარო აუდიტის ინსტიტუტის დირექტორი, მიხეილ ნიბლაძე, შულცე გლობალ ინვესტმენტის მმართველი დირექტორი, ზაზა აბაშიძის და ბექა ბაციკაძის სტუმარი ირაკლი მაღრაძე იქნება. ნინო ზაბახიძის, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის სტუმარი, ბექა გონაშვილი, მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, ტელეპიროზე. გუშინ მე-15-ით გაიმართა ოქროს მთა. საიუბილეო თარიღია და ნებისმიერი ამგვარი ღონისძიებისთვის მისალოცი, რადგან თუ მას ყავს ნომინანტები, ჟიური, მხარდამჭერები, დამსწრე საზოგადოება და თან 15 წლის განმავლობაში ეს ნიშნავს, რომ ღონისძიება შედგა და ის ბრენდა ჩამოყალიბდა. საიუბილეო ღონისძიებაზე ბევრი აღიარებული სახე და ვარსკვლავი კაშკაშებდა. 78%-ის ზრდით ასრულებს ტელეპირველი 2017 წელს. მაგრამ მხოლოდ ეს არ იყო ნამდვილად მიზეზი, რომ ოქროს ფრთას დიანა ტრაპაიძეს ღვაწლი აღენიშნა. დიანა ოქროს ფრთის ფლობელია, ჩემთვის 15ჯერ და მეტჯერაც და მასთან ერთად გულწრფელად ულოცავ კიდევ BMG-ს გუნდს უშინდელ აღიარებას, მიუხედავად იმისა, რომ ზედმეტად საპატიო მიზეზის გამო დავაგვიანე ჩვენი გუნდის სახელით ფრთა და სიგელით თევარა გელანდიამ ჩაიბარა, რომელიც გუნდის დანარჩენ წევრებთან ერთად 3 წლის ტელეპირველთან ერთად ბამბუკივით იზრდება. მე მადლობელი ვარ ორგანიზატორების, ამ ჯილდოს დამაარსებლების, რომელთა ღვაწლი გადამწყვეტია ოქროს ფრთის ბრენდად ქცევაში და
სრულიად ეკლექტიკური საზოგადოების ერთ ჯერქვეშ მოქცევაში. მადლობა თაკო ფაკაძეს, სხვათა შორის ის დღეს ქალების ნარატივს ესტუმრება. ისე გვანცალაღიძე კვლავ საინტერესო ეთერს გვიმზადებს. ნახოთ ანონსი. ქალების ნარატივი კვლავ აქტუალური საკითხებით ოთხშაბათის გადაცემაში. სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარე თინათინ ნიბლუშვილი გემოვნებიანი ნარატივით ოთხშაბათს. ჟურნალისტთა დაჯილდოების მორიგი ცერემონიალი საქართველოში. თამარ ფხაკაძე, ოქროს ფრთის პრეზიდენტი, რიგით მე-15 ღონისძიებაზე ისაუბრებს. ეს ქალების ნარატივია. ვანცალაღიძესთან ერთად. ანაკლის ღრმაწყლოვან პორტთან მისასვლელი საავტომობილო გზის რკინიგზისა და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის 11 მილიონი ლარიანი ტენდერია გამოცხადებული. 2017 წელს კი სამშენებლო სექტორის რეალიზაცია 15%-ით არის გაზრდილი. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი 2017 წლის იმპორტისა და მოხმარების შემაჯამებელ მიმოხილვას ავრცელებს. ვისალმები ანა ლაპიაშვილს, ანა დილამშვიდობის, ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, ჩვენი BMG-ის გუნდის და კითხველის თუ მაყურებლის უდაოდ გამორჩეული რესპონდენტის თემურ ჭყონიას ინტერვიუდან, რომელიც ასევე VPN-ზე გამოქვეყნდა, ერთი ამონარიდი უნდა გავაცნოთ მაყურებელს. სხვათა შორის საინტერესო გეგმები აქვს ველაკოლოპოთლეს ჯორჯიას 2018 ჯერ კიდევ ჩვენთან სტუდიაში სტუმრობისას თემურ ჭყონია მომავალი წლის გეგმებზე საუბრისას თქვა რომ კომპანია სამხრეთ კავკასიის ბაზარზე და შუა აზიის ნაწილში ძალიან დიდ ოპერირებას მოახდენს და საექსპორტო პროდუქციას გამოუშვებს. მოკლედ 2018 ნამდვილად საინტერესო უნდა იყოს ამ ნაწილში. ხო, ამბიციური გეგმების განხორციელება როგორც წესი მას არ უჭირს, თუმცა ამჯერად ჩემი ყურადღება ბიზნეს გარემოს მისეულმა შეფასებამ მიიქცია. პასუხი ჩვეულად გულსრფელი და გამორჩეული იყო, ისევე როგორც ბოლო წლებში. ახლაც ქვეყანაში გვაქვს გარკვეული წინსვლა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს დამბეჭდავი და რევოლუციური გარღვევები ბიზნესში. ცხოვრება მიდის წინ და ბიზნესის შესაბამისად მიყვება მას სამწუხაროდ მასშტაბური იდეები და ბიზნესები, რასაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ბიზნესმენები ქმნიან, ჩვენთან არ არსებობს. ჩვენ ძირითადად ვიმეორებთ მსოფლიოში არსებული ბიზნესების მაგალითებს და ამასაც ზოგ შემთხვევაში კარგად, ხოლო ზოგ შემთხვევაში ცუდად. ჩვენი ბიზნესი ვინმესთვის ახალი არ არის. ჩვენ არ ვართ ნოვატორი ბიზნესმენები, ჩვენ ვართ ბიზნესმენები, რომლებმაც ისწავლეს მართვა, ფრანჩაიზინგი, მაგრამ ქართველი ბიზნესმენი მასშტაბურად რომ ჩანდეს მსოფლიოში, ასეთი რამ სამწუხაროდ არ ხდება. მაგალითად ისე როგორც ჩანან სპორტში, ევროპის და მსოფლიო ჩემპიონი ქართველები. ხშირად ვსაუბრობ და ახლაც გავიმეორებ, რომ ეს არის იმ კომუნისტური 70 წელიწადის ბრალი, რომელიც თრგუნავდა თაობებს. ბიზნეს იდეოლოგია თაობებით უნდა მოდიოდეს საზოგადოებაში და უნდა იყოს ტრადიციად ქცეული. თუმცა სამწუხაროდ თანამედროვე საქართველოში ბიზნესი ჩემი თაობის ბიზნესმენებისგან იწყება. ჩვენ ვიქნებით პირველი ბიზნესმენი ბაბუები, ვინაიდან წინა თაობებმა საკმაოდ მძიმე კომუნისტური წარსული გაიარეს. ისინი ან დახვრიტეს, ან გადაასახლეს, გაქრა ჭკვიანი ქართული გენოფონდი და წამოვიდა თაობა, რომელიც იწყებდა შიშის ქვეშ ცხოვრებას. შეშინებული ცხოვრებაში კი მოგვეხსენებათ დიდი იდეებით ვერ დაიბადება. ეს იყო თემურ ჭყონიას ამონარიდი, მისი ინტერვიუს ამონარიდი უпростоრად, რომელიც მან ექსკლუზიურად VPN-ს მისცა. ანა, მე მგონი დრო გადავიდეთ ბიზნეს ამბებზე. ნამდვილად საინტერესო ინტერვიუა, ბევრ საინტერესო ამბავს გიმზადებთ ასევე ჩვენც BMG-ის დახმარებით. ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში საკმაოდ მრავალფეროვანი იქნება ეს სკოლაში, ასე რომ დაგვალოდით რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში.
ანაკლის ღრმა წყლოვან პორტთან მისასვლელი საავტომობილო გზის, რკინიგზის და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობისათვის დეტალური საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებლად ტენდერი გამოცხადებულია. საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ 24 დეკემბერს გამოცხადებული ტენდერის მიხედვით კი მომსახურების შესყიდვის სავარაუდო ღირებულება დაახლოებით 11 მილიონი ლარია, დაზუსტებით კი 10.998.972 ლარი. წინადადებების მიღება 13 იანვარს დაიწყება და 16 იანვარს დასრულდება. სატენდერო დოკუმენტაციაში ასევე აღნიშნულია, რომ ოპერირების პირველ ეტაპზე განსაზღვრულია ორზოლიანი საავტომობილო გზის მშენებლობა, რომლის სავალი ნაწილის სიგანე 11 მეტრი უნდა შეადგინოს. აი, რაც შეეხება რკინიგზას, აქ პირველ ეტაპზე მინიმუმ 1 ელექტროფიცირებული სარკინიგზო ხაზის და სხვა დამხმარე სარკინიგზო ინფრასტრუქტურის მოწყობაა დაგეგმილი. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვითვე რკინიგზა ისევე უნდა დაპროექტდეს, რომ ფართოდ იყოს გამოყენებული სამრეწველო დანიშნულების მძიმე ტვირთების და სარკინიგზო მოძრავი შემადგენლობის მიერ, რომელიც შეძლებენ 20 ფუტიანი და 40 ფუტიანი კონტეინერების და არაგაბარიტური ტვირთების გატარებას დაახლოებით 80 კმ/სთ სიჩქარით. წელს სამშენებლო სექტორის რეალიზაცია 15%-ით გაიზარდა, ეს BMG-სთან სამშენებლო კომპანია GDG-ს ხელმძღვანელმა ბეჟან წაქაძემ თქვა. მისივე განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ რეალიზაცია გაიზარდა, ფასები შემცირებულია თბილისის გარეუბნებში და გაიზარდა ცენტრალურ უბნებში, სადაც მშენებლობები ფაქტობრივად აღარ არის. გარეუბნებში მცირედი დაეცა ფასები, ალბათ 5%-ით, ცენტრალურ უბნებში კი სარეალიზაციო ღირებულება მაღალია და ალბათ მომავალ წელს კიდევ უფრო მაღალი იქნება. გაჭირდა აქ მშენებლობები, რადგან მოთხოვნა მაღალია. ბევრს უნდა ქალაქის ცენტრში ბინის შეძენა, მაგრამ ბინები აღარ არის. პრაქტიკულად აღარ არის კონკურენცია ცენტრალურ უბნებში, რადგან საერთოდ აღარ შენდება, ამბობს წაქაძე. უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის თბილისში მერიამ გაფრთხილება 216 სამშენებლო ობიექტს მისცა. თბილისის მერის განცხადებით გამოვლინდა 500-მდე ობიექტი, რომელიც მშენებლობას სახელმწიფოს კუთვნილ მიწაზე უკანონოდ ახორციელებდა. სამართალწარმოება კი 270 ობიექტზეა დაწყებული. ქალაქის განვითარებას არ ვეწინააღმდეგებით, მაგრამ ეს უნდა მოხდეს კანონის ფარგლებში, ამბობს კახაკალაძე. მისივე თქმით, მერია მომავალ წელს აქტიურად გააგრძელებს მუშაობას ფართების დაკანონების კუთხით. სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით კი საცხოვრებელი ფართი სიმბოლურ ფასად საკუთრებაში წყნეთში მცხოვრებ 35 ოჯახს დაუკანონდა. ეჭება უკვე ბათუმის საკრებულოს სხდომაზე 2018 წლის ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დამტკიცება მოხდა. ბათუმის საკრებულოს ინფორმაციით, მუნიციპალიტეტის 2018 წლის ბიუჯეტის ასიგნებები საერთო ჯამში დაახლოებით 154 მილიონ ლარს აღწევს. ბათუმის მუნიციპალიტეტის პრიორიტეტულ მიმართულებებად კი კვლავ ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარება, განათლება, კულტურა, ახალგაზრდობის ხელშეწყობა, სპორტი, ჯანმრთელობისაცვა და სოციალური უზრუნველყოფა იქნება. ენერგოომბუდსმენი წელს აჯამებს და აპარატში მომართვიანობის მაჩვენებლის კოლოსალურ ზრდასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას. სტატისტიკის მიხედვით 2013 წლის მონაცემებთან შედარებით მიმართვიანობა დაახლოებით 6-ჯერ მეტია. 2017 წელს ჯამში დარეგისტრირდა 4323 განცხადება. წყალმომარაგების სექტორი საჩივრების რაოდენობის მიხედვით 2017 წელსაც ლიდერობდა. ენერგოომბუდსმენის განცხადებით ჩამოწერილმა თანხამ კი ამ წლის განმავლობაში 1,70,558 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. სემეკის საჯარო სხდომებზე დაყენებული შუამდგომლობების საფუძველზე კი დაახლოებით 1,5 ლარია ჩამოწერილი. 2016 წლის ამ დროისთვის არსებული მონაცემებით მომხმარებელთა სასარგებლოდ ჩამოწერილი თანხის ჯამი 3 მილიონს აჭარბებს. 2017 წლის შეჯამებისას თელასის მიერ საწარმოო და არასაწარმოო სფეროში ჩადებული ინვესტიციების მოცულობა 41,5 მილიონ ლარამდე დაფიქსირდა. ამ თანხიდან 14,8 მილიონი ლარი ტექნიკური გადაიარაღების, რეკონსტრუქციის და კაპიტალური რემონტების პროექტების განხორციელებას მოხმარდა. 18,9 მილიონი ლარი კი ახალი აბონენტების მიერთების და ქსელის გაფართოების პროექტებზე დაიხარჯა. ხოლო 7,700,000 ლარი ახალი ქვესადგურის მშენებლობას მოხმარდა განმარტავენ კომპანიაში.
Georgia Building Group-ი ბეტონის წარმოებაში 9.300.000-ის ჩადებას აპირებს. კომპანია სააგენტო საწარმოო საქართველოში ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტის ფარგლებში კუთვნილ მიწაზე ბეტონის მწარმოებელი საწარმოს აშენებას და უახლესი ტექნოლოგიის დანადგარების შეძენას გეგმავს, რაც შესაძლებლობას მისცემს, რომ ბაზარს მაღალ ხარისხიანი პროდუქცია მიაწოდონ. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი კი 2017 წლის იმპორტის და მოხმარების შემაჯამებელ მიმოხილვას ავრცელებს, როგორც ამ მიმოხილვაში აღნიშნული 2017 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოში ბიზნესის და დიზელის საწვავის იმპორტმა 979.1 ტონა შეადგინა, რაც 78.000 ტონით, ანუ დაახლოებით 7.4%-ით ნაკლებია გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, საანგარიშო პერიოდში გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 1.3 ტონით, ანუ 7.3%-ით შემცირდა საცხებ საფოხი მასალების იმპორტი და 16.5 ტონა შეადგინა. ასევე აღნიშნავენ, რომ საწვავის მოხმარებაზე მნიშვნელოვნად მოქმედებს ის ფაქტორი, რომ ქვეყანაში ჰიბრიდული ტიპის ავტომობილების და ელექტრომობილების იმპორტი იზრდება, რომლის გავლენაც მომავალ წლებში გაცილებით მეტი იქნება ამაჩვენებელზე. ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელმა კომპანია ბადაგონმა კი გერმანიაში ლოჯისტიკური ცენტრი გახსნა. ევროპის 12 ქვეყანა კომპანიის პროდუქციით სწორედ ამ ცენტრიდან მარაგდება. კომპანიის ხელმძღვანელი გიორგი სალაყაია BMG-სთან 2017 წლის შეჯამებისას ამბობს, რომ ლოჯისტიკური ცენტრი მიმდინარე წლის დასაწყისში გაიხსნა და კომპანიას ევროპაში ოპერირება ამ ყველაფერმა გაუმარტივა. მეღვინის ინფორმაციით, რომ მიმდინარე წელს საწარმო 100%-ით დაიტვირთა და ექსპორტის მიმართულებით ერთ-ერთი ლიდერია. კომპანია პროდუქცია გაიტანა ასევე ჩინეთის ბაზარზეც. მთლიანობაში ბადაგონმა დამკვეთებს 5 მილიონი ბოთლი უნდა მიაწოდოს და სალაყაია ამბობს, რომ კონტრაქტის 25% უკვე შესრულებულია. გარდა ბაზრის დივერსიფიცირებისა 2018 წელს კომპანია ვენახების გაზრდასაც გეგმავს. სალაყაია აღნიშნავს, რომ ამჟამად მათ მფლობელობაში 400 ჰექტარი მიწის ფართობია. 2018 წლის საზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგიით გათვალისწინებული ღონისძიებების ფარგლებში სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო მექანიზატორი უახლოეს მომავალში 130 მაღალი გამავლობის 70 მაღალი გამავლობის ავტომობილს თერმული ნისლის აგრეგატით და აქედან 50 მცირემოცულობიანი შემასხურებელი ტექნიკით გეგმავს, რომ შეიძინოს, რისთვისაც სახელმწიფო ჯამში 20 მილიონი ლარის დახარჯვას აპირებს. მექანიზატორი სპეციალიზირებული კლასის ავტომობილების შეძენისათვის ბაზრის კვლევის შემდგომ შეხვედრასაც გამართავს, სადაც საქართველოში რეგისტრირებულ მიმწოდებლებს იწვევს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური საერთო საცხოვრებელი კი ოფიციალურად გაიხსნა. ევროპული სტანდარტების 320 ადგილიანი სტუდენტური საერთო საცხოვრებელი კომპლექსი 3-4 სართულიანი კორპუსისაგან შედგება, სადაც საზოგადოებრივი ადმინისტრაციული დანიშნულების შენობა და სპორტული მოედანი ერთდროულად არის გათვალისწინებული. ახალი სტუდენტური საერთო საცხოვრებელი ლისის ტიპის მიმდებარე ტერიტორიაზე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ უნივერსიტეტს 99 წლის იუბილეზე გადასცა. 2017 ეტაპობრივად ვაჯამებთ, 2018-იც განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს, მაგრამ არც ყოველდღიურობას ვივიწყებთ და რა ხდება უკვე სავალუტო ბაზარზე, ამას გიორგისგან მოვისმენთ. ასეა 26 დეკემბრის ვაჭრობის შედეგად ლარი თითქმის 4 თეთრით გაუფასურდა დოლართან წყვილში. პროგნოზირებდით დოლარი ლარის წყვილის საკმაოდ უცნაური ქცევის გამო შაბათ-კვირას ამგვარს. იგი 2 ლარა და 57 თეთრად ფასობს დღეს. გამყარდა ევროც, აქ ეროვნულმა ვალუტამ პოზიციები თითქმის 5 თეთრით დათმო. და 1 ევრო შესაძენად 3 ლარი და 5 თეთრი დაგჭირდებათ. ლირაც გაძვირებულია თეთრით, მაგრამ მაინც 67 თეთრი ღირს, ხოლო ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 44 თეთრი მოიმარაგეთ. უცხოური ვალუტების გაძვირება თუ დიდად არ მოგწონს სიძვირე ქართული კომპანიების აქციების ფასზე ლონდონის ბირჟაზე გაცილებით მეტად გვახარებს. გალტენ ტაგარტის ცნობით გასულ კვირას BGO ჯგუფის აქციები დაიხურა
35.17 ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში, რაც არის 3.8%-იანი მატება გასულ კვირასთან შედარებით, ხოლო თვის განმავლობაში კი მატება თითქმის 6.9% იყო, ვაჭრობის მოცულობამ 198,000 აქციაზე მეტი შეადგინა, მწვანე ზონაში დაასრულა ასევე ვაჭრობა TBC ბანკის ჯგუფმა, აქციები 2.92%-ით არის გაზრდილი და გაძვირებული წინა კვირასთან შედარებით და თითქმის 3%-ით თვესთან შედარებით, ამ შემთხვევაში ვაჭრობის მოცულობა 83,000 გადააჭარბა, კომპანიის საბაზო ღირებულება ერთ თვეში 3%-ით არის გაზრდილი და ზრდის ტენდენცია ასევე აჩვენა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფმა Georgian Healthcare Group-ის ამ კომპანიის აქციები 2.57%-ით გაიზარდა წინა კვირასთან შედარებით და თვის განმავლობაში აღზრდა 3.76%. აქ ამ შემთხვევაში ვაჭრობის მოცულობამ 79,000 აქცია შეადგინა. სხვათა შორის Georgian Healthcare-ის გრუპის კაპიტალიზაცია 614 მილიონი გახდათ. სარეიტინგო სააგენტო ფიჩი კი ამასობაში ამის შემხედვარე საქართველოს და DST-ის ქვეყნების საბანკო სისტემას აფასებს. პროგნოზი სტაბილურია საქართველოსთვის, სომხეთისთვის, უკრაინასთვის, უზბეკეთისთვის და რუსეთისთვის. აღნიშნული ქვეყნების საბანკო სისტემაში ფიჩ მომავალ წელს მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ელის. სააგენტომ სტაბილური და ნეგატიურამდე შეცვალა საბანკო სექტორის პროგნოზი ბელორუსისთვის და ყაზახეთისთვის, ხოლო პროგნოზი კვლავ ნეგატიურია აზერბაიჯანისთვის. სააგენტო აღნიშნავს, რომ რეგიონის ქვეყნებში ეროვნული ვალუტების დასტაბილურებისა და ასევე ნავთობის ფასის სტაბილურობის ფონზე, რაღაც სტაბილურობის, გუშინ $60 გადააჭარბა ბრენტმა პირველად. ეკონომიკური ვითარება ბანკებს უკეთესად განვითარების საშუალებას მისცემს, ესეც ცხადია. ამასთან ფიჩი მომდევნო წელს ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას ელის რუსეთში, უკრაინაში, ყაზახეთში, ბელორუსად და აზერბაიჯანში. ჩვენ არ დაგვასახელეს, მაგრამ გაიცეთ დავასახელებინებთ თავს. ტემპის შენელებას სააგენტო მაინც ელოდება საქართველოსა და სომხეთში, თუმცა აღნიშნავს, რომ ეკონომიკური მდგომარეობა კვლავ ჯანსაღი იქნება. რამდენად ჯანსაღია გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზი ამინთან დაკავშირებით დღევანდელ დღეს 4 შაბათს 27 დეკემბერს და შემდეგ კვირის განმავლობაში ამას ანაგვეტყვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო გატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთ-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში უმეტესად მცირე მოღრუბლურობა, უნალექოდ იქრულებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან დრო გამოშვებით ძლიერადაც. აღმოსავლეთ საქართველოში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმაც და ნისლი, ზოგან კი აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში 18 გრადუსი იქნება და უნალექოდ ჩაევრის დღე ისევე როგორც ბათუმში და ქობულეთში, თუმცა ქობულეთში 1 გრადუსით ნაკლები 17 გრადუსია მოსალოდნელი. ფოთში კიდევ უფრო ნაკლები 16 და ქუთაისში 18 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 20 გრადუსია ნავარაუდევი, ოზურგეთში მაქსიმალური ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება და ონში რადიკალურად ცივი ამინდია 9 გრადუსია, მხოლოდ მოსალოდნელი. გორში ნისლია ნავარაუდევი, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და 11 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ცხინვალში 10 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, აქაც უნალექოდ ჩაევრის დღე და ნისლის ფონზე, მარნეულში დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ნისლი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსი დაფიქსირდება. რუსთავშიც დილით მცირე წვიმა, ნავარაუდევი და ნისლი, თუმცა დღის განმავლობაში შედარებით სიმშრალე იქნება და 9 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხეში კი 8 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომში ასევე 8 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურიანში 6, ახალქალაქში კი დღის განმავლობაში მაქსიმუმ 4 გრადუსს უნდა ველოდოთ. სტეფანწმინდაში 5 გრადუსი იქნება, თელავში 10 გრადუსი და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ღრუბლიანი ამინდია უმეტესად, დილის საათებში მცირე წვიმა და ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ 9 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში თბილისში. მადლობა ანა, ჩვენ მცირედ პაუზას გავაკეთებთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. თემა საკმაოდ საინტერესოა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან არსებული საჯარო აუდიტის ინსტიტუტი. სულ მალე და რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ საქმიან დილას.
სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან არსებული საჯარო აუდიტის ინსტიტუტი ახალ პროექტს იწყებს, რომელიც მიზნად ახალგაზრდა კადრების მაღალი სტანდარტებით მომზადებას და სერტიფიცირებას ისახავს. დავით აზმაიფარაშვილს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საჯარო აუდიტის ინსტიტუტის დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევით. რეალურად რა შესაძლებლობას იძლევა ეს პროექტი, რას მოიცავს, რომ თავიდან ამით დავიწყო? კი ბატონო, ჩვენი პროექტი პრაქტიკულად დღეიდან იწყება. დღეს მოვახდენთ უკვე პრაქტიკულად მემორანდუმების გაფორმებას რამდენიმე უნივერსიტეტთან და ეს პროცესი გაგრძელდება. ამ უნივერსიტეტის სტუდენტები, ძირითადად მაგისტრანტებს ეხება ეს პროექტი. იქნებიან ჩაერთვებიან ჩვენ სასერტიფიკატო პროგრამაში. ეს პროგრამა მოიცავს საჯარო სექტორის აუდიტორების სერტიფიცირებას, მათ გადამზადებას და შემდეგ სერტიფიცირებას და დაახლოებით 3 თვიანი კურსი იქნება გადამზადების, რომელშიც ჩაერთვებიან მაგისტრანტები, მოხდება მათი გადამზადება და შემდეგ სასერტიფიკაციო გამოცდაზე გასვლა. თქვენი მოლოდინი როგორია, რამდენად შეძლებენ იმ პერიოდში, რაც ამ გადამზადების თქვათ დროს ექნებათ, რომ რეალურად შემდეგ მათ ქონდეთ რაღაცა დამატებითი უნარები იმისათვის, რომ სამსახურში თუნდაც გამოადგეთ. დრო საკმარისია. ჩვენ პირველ რიგში გათვლას ვაკეთებთ იმაზე, რომ უნივერსიტეტის მაგისტრანტები უკვე პრაქტიკულად სწავლების პირველი საფეხური ბაკალავრიატი დამთავრებული აქვს და საბაზისო ცოდნა გააჩნიათ. ჩვენ უკვე მომავსადეთ იმ სპეციალურ უნარჩვევებში და იმ სპეციალურ სტანდარტებში, რაც საერთაშორისო სტანდარტებში, რაც საჯარო სექტორის აუდიტს გააჩნია და ვფიქრობ, რომ და პრაქტიკაც გვაჩვენებს, რომ სამი თვის აფსებით საკმარისი არის ამ გადამზადებისათვის და უკვე გადამზადების შემდეგ და გამოცდის ჩაბარების შემდეგ, გამოცდის მერე რომ ანუ იმ გამოცდის რომელთაც თავიანთ კვალიფიკაციას დაადასტურებენ, საკმარისი ცოდნა ექნებათ, ჩემი აზრით, რათა განახორციელონ უკვე დაიწყონ პოზიციონირება ამ სამომხმარებლო ბაზარზე საჯარო სექტორის აუდიტის მიმართულებით. ისინი მიიღებენ შესაბამის სერტიფიკატს გამოცდის შემდეგ მიიღებენ 5 წლის ვადის მქონე სერტიფიკატს, რომლითაც შესაძლებლობა ექნებათ განახორციელონ საჯარო სექტორის ნებისმიერი ორგანიზაციის სუბიექტის აუდიტი. აღნიშნული აუდიტი მათ შეუძლიათ განახორციელონ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმ კერძო კომპანიებში, აუდიტორულ კომპანიებში, რომლებიც ბაზარზე მოქმედებენ, მათ შორის ჩვენი სერტიფიცირებული არიან დიდი 4-ხეულის ფირმების წარმომადგენლებიც და შესაბამისად 5 წლიანი რატომ? 5 წელიწადში ერთხელ იცვლება და ახალდება. 5 წელიწადში ერთხელ, რა თქმა უნდა. საშუალო ვარდა გაქვთ. კი, რა თქმა უნდა, 5 წელიწადში ერთხელ ეს არის კანონითად გენილდება და 5 წელიწადში ერთხელ ხდება რადიკალურად განახლება ამ პროგრამის და შესაბამისად ხელახლა ხორციელდება სერტიფიცირება. კვალიფიკაცია რა ენიჭებათ? საჯარო სექტორის აუდიტორის კვალიფიკაცია ენიჭება. ეს პროცესი ორმხრივად სასარგებლო იქნება როგორც სტუდენტებისათვის, მაგისტრანტებისათვის, რომლებიც ამ პროექტში ჩაერთვებიან ამ პროგრამას გაივლიან და მოახდენენ თავიანთი კვალიფიკაციის ამაღლებას და ასევე პრაქტიკულად უკვე ახალდამთავრებული სტუდენტები ან მაგისტრანტები მოახდენენ სამომხმარებლო ბაზარზე კარგ პოზიციონირებას. გარდა ამისა, ჩვენი მხრიდანაც, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხრიდანაც ეს სასარგებლო არის, იქიდან გამომდინარე, რომ ამაღლდება ხარისხი საჯარო სექტორში განხორციელებული აუდიტის. უნივერსიტეტები ახსენეთ გიორგი და დღეს უკვე მემორანდუმების გაფორმება ვინ არიან სტუდენტები, ვისაც ამ შესაძლებლობა ექნებათ, რა პროფილით იქნებიან წარმოდგენები, საჭიროა თუ არა წინასწარ რამე გამოსცემთ, რომ მაგისტრატურაზე უმეტეს შემთხვევაში უკვე მუშაობენ ადამიანები, ვინც მაგისტრატურაში აბარებენ ხოლმე. ანუ თავარი პრინციპი არის ამ პროექტის, ჩვენ სერტიფიცირებას ვახორციელებთ წლების განმავლობაში და ამ პროექტის თავარი პრინციპი იყო ის, რომ უნივერსიტეტებისთვის მიგვეცა შესაძლებლობა თავიანთი მაგისტრატი სტუდენტებისთვის პრიორიტეტი ყოფილიყო ჩვენთან ჩვენ კურსზე დარეგისტრირება და ჩვენ კურსზე მიღება. შესაბამისად ამ კურსზე დარეგისტრირებას ამ ეტაპზე მემორანდუმების მიხედვით განახორციელებთ იმ უნივერსიტეტების სტუდენტების, რომელთანაც გაფორმებული იქნება მემორანდუმი და რომლებიც მოგვაწვდიან შესაბამის სიებს და იმის მიხედვით მოვახდენთ კურსზე რეგისტრაციას, თუმცა ეს პროცესი გაგრძელდება 2018 წლის განმავლობაში და შესაძლებლობა ექნება ნებისმიერ სრულად უნივერსიტეტს დაემატოს და ჩაერთოს და მონაწილეობა მიიღოს. ბატონო, თქვენ კერძო სექტორი ახსენეთ, Big 4 სხვადასხვა შესაძლებლობები, სახელმწიფო აუდიტის სამსახურში რამდენად ეძლევა შანსი წარმატებულებს, ცხადია, რომ პერსპექტივაში დასაქმდნენ. ეს რაიმე ტიპის უპირატესობა არსებობს?
რა თქმა უნდა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის პირველ რიგში ეძებს სწორედ ასეთ კადრებს, რომლებიც ექნება შესაბამისი ცოდნა, რათა მოხდეს მათი დასაქმება სახელმწიფო აუდიტის სამსახურში და ეს კურსი სწორედ ასწავლის იმ საერთაშორისო სტანდარტებს და საჯარო სექტორის აუდიტს, რაც საჭირო იქნება, რაც გამოადგება, რა თქმა უნდა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურში მუშაობის დაწყების შემთხვევაშიც და ეს იქნება ხელის შემწყობი გარემოება, რათა მოხდეს მათი შემდგომ კონკურსის საშუალებით, როგორც კანონი ითვალისწინებს, კონკურსის მეშვეობით მათი დასაქმება სახელმწიფო აუდიტის სამსახურში. ეხლა ალბათ ერთ-ერთი უმთავრესიც არ ვაკნინებ არც ერთ შემთხვევაში სხვა ასპექტებსაც თქვენ ახსენეთ, მაგრამ ვინ ასწავლის? ანუ რა კვალიფიკაციის ხალხია, ვინც გადაცემენ ცოდნას და შესაბამის შეფასებებს უკეთებენ ბაკალავრებს, რომელთა შორისაც ხშირად გვხვდება სამწუხაროდ იმ არასრული ბაზისური განათლების მქონეებიც და ესეთი მრავლად არიან ბოლო პერიოდში და მგონია რომ მანდაც არ იქნება გამონაკლისი. ვინ არის ფილტრი ამ შემთხვევაში მთავარი? ჩვენთან არიან საკმაოდ მრავალწლიანი გამოცდილების მქონე ტრენერები. ძირითადი ნაწილი მათი დასაქმებულია სახელმწიფო აუდიტის სამსახურში საკმაოდ მაღალ პოზიციებზე და წლების განმავლობაში. ასევე გააჩნიათ გამოცდილება იგივე დიდ ხეულში მუშაობის და ტრენერად მუშაობის, ასევე მრავალწლიანი გამოცდილება. გვაქვს რამდენიმე მოწვეული ტრენერიც, ასევე საკმაოდ მაღალი დონის და შესაბამის კვალიფიკაციის და ყოველწლიურად ამ სასერტიფიკაციო პროცესის განხორციელებისას უმაღლეს შეფასებებს იმსახურებენ თვითონ. გამომდინარე ეთერის სპეციფიკიდან, როგორ უნდა მოხდეს ახლა მოდი პრაქტიკულად აღწეროთ თქვენამდე მოსვლა, ანუ გამოცხადება, დაინტერესების შემთხვევაში მოკლედ როგორ მოხდება? რადგან ამ პროექტზე ვსაუბრობთ, ამ პროექტის ფარგლებში უნივერსიტეტების მეშვეობით მოხდება, აი როგორც ვისაუბრე მემორანდუმების საშუალებით, თუმცა ეს პროექტი გაგრძელდება წელსაც და ამ პროექტის გარდა კიდე ჩვენ სხვა მსურველებისთვისაც გვაქვს კურსზე სხვა ჯგუფებში რეგისტრაციის საშუალება. შესაბამისად, ამ პროექტის ფარგლებში მართალია მხოლოდ მემორანდუმის გაფორმების შედეგად იმ უნივერსიტეტების სტუდენტების ჩართვა მოხდება, რომელთანაც მემორანდუმი გვექნება გაფორმებული, მაგრამ სხვა ჯგუფებში და სხვა კურსებზე უკვე შესაძლებელი იქნება ნებისმიერ მსურველს მიიღოს მონაწილეობა. როდესაც საუბრობთ სტუდენტებზე, რა თქმა უნდა, აქ სპეციალიზაციაზეც უნდა ვთქვათ ორი სიტყვით, სპეციალიზაცია რო ვთქვათ ასე პირდაპირ შეზღუდვა არ გაგვაჩნია, თუმცა პრიორიტეტულად მივიჩნევთ ფინანსური და ეკონომიკური სპეციალიზაციის მქონე სტუდენტებს, ასევე იურიდიული განათლების მქონე სტუდენტებს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს სპეციფიკა საჯარო სექტორის აუდიტის სწორედ ამ სფეროებთან არის ძალიან მჭიდრო კავშირში. სამულ გეგმებზეც უნდა კითხოთ, ამ პროექტის მიღმა, რადგან ვიკითხეთ უკვე სხვებისთვის როგორ იქნება შესაძლებელი, რამდენ ხანში ერთხელ გეგმოთ, რომ ასეთი კურსები იყოს და რამდენ ხანში ერთხელ არის შესაძლებელი, რომ დაინტერესებულმა ადამიანებს მოგმართონ და შესაბამისად საფუთები მოგწოდონ. გამომდინარე იქიდან, რომ კურსი საკმაოდ ხანგრძლივია და ინტენსიური, ანუ 3 თვის განმავლობაში პრაქტიკულად კვირაში 3-ჯერ მიდის რამდენიმე საათიანი მეცადინეობა. შესაბამისად 2-ჯერ 3-ჯერ წელიწადში ხორციელდება, თუმცა რამდენიმე ჯგუფად არის დაყოფილი და ლიმიტირებული გაქვს რაოდენობა სტუდენტების? ანუ ლიმიტირება ხდება მხოლოდ იქიდან გამომდინარე თუ რა დროითი საშუალება არსებობს თორე ამ ხრივ, ანუ დრო რა თქმა უნდა შეზღუდული არის და შესაბამისად წელიწადში რადგან 3 თვე ხორციელდება ერთი კურსი, არ კურსზე დასწრების საშუალება ერთდროულად რამდენ ადამიანს აქვს დაახლოებით? ანუ დაახლოებით 100 კაცამდე შეიძლება მოყოლას. კი, შეიძლება. წარმატებები იმას გასდოთ გვენს. დიდი მადლობა. პროგრამის ვიწყებთ. დავით აზმაიფარაშვილი, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საჯარო აუდიტის ინსტიტუტის დირექტორი. მადლობა მას დილა ადრიან სტუმრობაში, რომ დღე საქმიანად დაიწყო. თქვენ წარმატებულ დღეს გისურვებთ, მოკლე რეკლამაზე და უკვე ვაგრძელებთ საქმიან დილას. მადლობა. წარმატებები თქვენს. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ გამჭვირვალობა საქართველოს ბრალდებებს უპასუხა. ლაქტალის მიერ წარმოებულ ბავშვთა საკופში, რომელიც საქართველოში იყიდება, სალმონელას ბაქტერიის არსებობა არ დასტურდება, ამბობს იურისტი. ლევან დავითაშვილი მიმდინარე წელს ზედიზედ 3 კვარტლის განმავლობაში სოფლის მეურნეობაში მთლიანი შიდა პროდუქტის შემცირების მიზეზებს BMT-სთან განმარტავს.
სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ გამჭვირვალებას საქართველოს ბრალდებებს უპასუხა. ლევან რაზმაძემ სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა, რომ ძალოვანი უწყებების გამარტივებული შესყიდვის შესახებ ინფორმაციის ხელმიუწვდომლობა წინა ხელისუფლების მძიმე მემკვიდრეობაა, რომელსაც თემის სენსიტიურობიდან გამომდინარე ძირეული ცვლილებები სჭირდება და ამაზე სააგენტო ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს. გამჭვირვალება საქართველოს კვლევის მიხედვით ძალოვანი უწყებების გამარტივებული შესყიდვის კონტრაქტები არ იძებნება სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ელექტრონულ პორტალზე და შესაბამისად ფართო საზოგადოებისთვის საჯაროდ ხელმიუწვდომელია მათ მიერ განხორციელებულ შესყიდვებზე ინფორმაცია. ეს დაგვრჩა ჩვენ და შეგიძლიათ გადაამოწმოთ წინა ხელისუფლების მძიმე მემკვიდრეობა, რომლის ერთი ხელის მოსმით ამის გამოსწორება შეუძლებელია და მინდა გითხრათ, რომ სისტემაში არის საჭირო ძირეული ჩარევა. ამას ჭირდება ხელახალი გადაკეთება ამ სისტემის, რომელსაც ჩვენ ნელ-ნელა ვაკეთებთ. ლევან რაზმაძემ განცხადება დაბალ კონკურენტულ ტენდერებზეც გააკეთა. ის ამბობს, რომ საშუალო სტატისტიკა 2013 წლის შემდეგ გაუმჯობესებულია და მოსაზრება, რომ ყველა ერთკომპანიანი ტენდერი გარიგებასთანაა კავშირში, სიმართლეს არ შეესაბამება. როდესაც 2013 წლის მონაცემებს აიღებთ, ნახავთ, რომ საშუალო მონაწილე ტენდერებში საშუალო მონაწილის რიცხოვნობა 1.9 შეადგენს ტენდერებში. დღეის მდგომარეობით ეს რიცხოვნობა გაზრდილია 2.3-მდე. ანუ საშუალო მონაწილე ტენდერების ერთიანობაში დაფიქსირდა როგორც 2.3. პატარა ბაზარია, არ არიან მზად ის კომპანიებიც, რომ ბევრ ტენდერში მიიღონ მონაწილეობა. აქედან გამომდინარე, ეს ერთი ხელის მოსმით, რომ ყველა ერთ მონაწილიანი ტენდერი ან გარიგებასთან არის დაკავშირებული, ან რაიმე სხვა თემებთან, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თითიდან გამოწვეული რაღაცა არასერიოზული გამონათქვამი. ლევან რაზმაძე ბრიფინგზე ისეთ ტენდერების თემასაც ეხებოდა, სადაც შეინიშნება სპეციალური პირობების ჩადება კონკრეტული კომპანიებისათვის და ის ამბობს, რომ ნებისმიერი დისკრიმინაციული ფაქტის აღმოსაფხვრელად სააგენტო მუშაობს და კომპანიებს არსებული ბერკეტების გამოყენებისაკენ მოუწოდებს. სააგენტომ შექმნა უამრავი საშუალება იმის, რომ მომხდარიყო აბსოლუტურად ამ უსამართლობების აღმოფხვრა. ერთ-ერთს დაგისახელებთ, ეს გახლავთ დავების საბჭო. დავების საბჭო გახლავთ ის ორგანო, რომელიც რამოდენიმე ეტაპზე იღებს გადაწყვეტილებას. მაშინ, როდესაც გამოქვეყნდება ტენდერი და ტენდერში არსებული პირობები არის დისკრიმინაციული. ამ შემთხვევაში უფლება აქვს ნებისმიერ პირს, არა მონაწილეს, არამედ ნებისმიერ პირს ადგეს აქ მოუსვლელად ყოველგვარი დანახარჯების გარეშე სახლიდანვე ერთი ღილაკზე თითის დაჭერით გაასაჩივროს და ჩვენ გვიწევს ამ გასაჩივრებულზე კომპეტენტური და სწორი გადაწყვეტილების მიღება. ამის გარდა არსებობს საშუალება, თუ მას ჩვენი გადაწყვეტილება არ მოეწონება, გაასაჩივროს ის სასამართლოში. ლაქტელის მიერ წარმოებულ ბავშვთა საკვებში, რომელიც საქართველოში იყიდება, სალმონელას ბაქტერიის არსებობა არ დასტურდება, ამბობს კომპანია CTN ჯორჯიას წარმომადგენელი. იმედად ბალიძე აღნიშნავს, რომ 21 სინჯიდან ბაქტერიული დაბინძურება არც ერთში არ არის აღმოჩენილი, თუმცა კომპანია მაინც გეგმავს არსებული პროდუქციის სარეალიზაციო ქსელებიდან ამოღებას. საფრანგეთში წარმოებულ ბავშვთა კვების პროდუქტებში სალმონელას შესაძლო არსებობის შესახებ მოკვლევას სურსეთის ეროვნული სააგენტოც ახორციელებს. აღებული იქნა 21 სინჯი და არც ერთ შემთხვევაში ბაქტერიოლოგიური დაბინძურება არ დადასტურდა. იმისათვის რომ გამოირიცხოს ყოველგვარი ეჭვი, კითხვის ნიშანი, შენარჩუნდეს მდობა კომპანიისადმი და ასე ვთქვათ აღმოფხვრათ და გამოვრიცხოთ ყოველგვარი კითხვის ნიშანი, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული პროდუქცია მიუხედავად მისი უვნებლობისა სრულად იქნეს ამოღებული ქსელიდან. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი მიმდინარე წელს ზედიზედ 3 კვარტალის განმავლობაში სოფლის მეურნეობაში მთლიანი შიდა პროდუქტის შემცირების მიზეზებზე BMG-სთან საუბრობს და აღნიშნავს, რომ რამდენიმე მიზეზია ამისი, მან გამოყო ასევე ისიც, რომ მუშიკოს კლებაზე ახდენს ეს ყველაფერი გავლენას. 2017 წლის პირველ კვარტალში სოფლის მეურნეობაში მუშიკო 1.9%-ით არის შემცირებული, მეორე კვარტალში კლება 2.4% იყო, ხოლო მესამე კვარტალში 2.8%.
0.8%. Აწილობრივ ეს არის იქიდან გამომდინარეც რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ გაზრდილი სრულფეხარქვესანი პირუტყვის ექსპორტი და სულადობა არის შემცირებული და ზუსტად მეთოდოლოგია იმას უკავშირდება საქსტატის იცით თქვენ რომ სულადობა თუ შემცირდა კონკრეტულად ის უკავშირდება პროდუქტებს ასე გადაითვლის საქსტატი და ამიტომ რა ჩვენ ზუსტი რიცხვებზე სადაოა და არ გვაქვს უფრო მეტი ზუსტი ინფორმაცია რომ ვთქვათ რომ დავუშვათ იგივე რძის პროდუქტები ზუსტად შემცირდა თუ არ შემცირდა, მაგრამ იმ მეთოდოლოგიით რაც ჩვენ გვაქვს, ჩვენ გარკვეული შემცირება ამ კუთხით გვაქვს, ანუ ესეც ერთ-ერთი კომპონენტია ამ კუთხით. იცით, რეალურ ფასებში გადათვლა საერთოდ გამოფრთხილების და პროდუქტის ეს ნიშნავს, რომ 2010 წლის ფასებით ხდება აღება და ბევრ შემთხვევაში სოფლის მეურნეობა არ არის ერთი და იგივე სტრუქტურის ყოველ წელს. ყოველ წელს სოფლის მეურნეობის სტრუქტურა არის განსხვავებული. ადამიანებს, ფერმერებს, სოფლის მეურნეობის მუშაკებს მოყავთ ის კულტურა, რომელზეც მეტი ფასია და შესაბამისად ყოველთვის ადეკვატურ და პირდაპირ სურათს სოფლის მეურნეობაში მშპ ამ მეთოდოლოგიით ვერ გვაძლევს, რასაც გვაძლევს დავუშვათ ინდუსტრიის სხვა მიმართულებით, სადაც უფრო სტატიკურია, უფრო მყარია გამოშვების სტრუქტურა. რამდენიმე კვირის წინ ხელი მოეწოდა შეთანხმებას Schulz Global Investments-ა და Silk Road ჯგუფს შორის, რომლის საფუძველზეც ორი ჰიდროელექტროსადგურის პროექტი უნდა განხორციელდეს და ჯამში $15 მილიონი ინვესტირება მოხდება ბახურ ჰესისა და მაჭახელა ჰესებზე. პროექტის სრული ღირებულება ყველა ფაზის დასრულების შემდეგ 50 მილიონამდეა. სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს და კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს მოვისმენთ მიხეილ ნიბლაძეს, Schulz Global Investments-ის მმართველ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილაში და სანამ გიორგი მიესალმება სტუმარს მეც გადავინაცვლებ. მანამ მოვა ჩვენამდე 15 მილიონი გახდება და მიხეილ ნიბლაძეს Schulz Global Investments-ის მმართველ დირექტორს წარვადგენ. მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. როგორც ნახავთ, საქმიანი დილის სტუდიაში არ მიმასპინძლიათ. დასასიამოვნო თქვენთან ყოფნა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. სანამ კონკრეტულ პროექტზე გადავალთ, კოოპერაციაზე თქვენს და Silk Road ჯგუფს შორის, ცოტა მეტი Schulz-სთან დაკავშირებით 2017 წლის მიწურულს. ერთგვარი შეჯამება მინდა, რომელიც რაღაც ბოლო კვირა ნახევარია ტრადიციებს გავსად, ცოტა ისე ჩამოყალიბდა სპონტანურად, მოდიან CEO-ები და ცდილობენ შეაჯამონ. ცდილობენ არა, გამოზდით კიდეც. შეაჯამონ 2017 წელი, ნურც თქვენ იქნებით გამონაკლისი. პირველ რიგში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო პირველად ვარ თქვენთან სტუდიაში. გისურვებთ წარმატებებს. ასევე. მე კიდევ ბევრჯერ გიმასპინძლებთ. აუცილებლად. Schulz Global Investment-ი, ეს არის ამერიკული კერძო საინვესტიციო კომპანია, რომელიც საქმიანობს ეგრეთ წოდებული მაღალი რისკის მქონე ქვეყნებში ფონდების აწევით და კერძო კაპიტალის ინვესტირებით. ჩვენ საქმიანობთ, როგორც მოგიხსენებათ, მაღალი რისკის მქონე ქვეყნები ძირითადად არის აფრიკაში, აზიაში და სამხრეთ ამერიკაში. ჩვენც საქართველო ვიმყოფებით დღესდღეობით ეგრეთ წოდებული მაღალი რისკის მქონე ქვეყნებში, ეგრეთ წოდებული sophisticated ინვესტორებისთვის და შესაბამისად როგორც მოგიხსენებათ, ძნელია ეგრეთ წოდებული გრძელვადიანი კაპიტალის, არისკო კაპიტალის მოზიდვა ჩვენ ქვეყნებში და Schulz-ი პირველ რიგში თავის კაპიტალს აბანდებს და თავის კაპიტალთან ერთად აბანდებს თავისი პარტნიორი და მეგობარი, ასე ვთქვათ, ფინანსური ინსტიტუტების კაპიტალს და ახდენს ეს ეგრეთ წოდებული private equity ფონდების აწევას. საქართველოში ჩვენ პრინციპში ოფისი გაიხსნა 2011 წელს. მაგრამ საქმიანობა აქტიური არ დაწყებულა 2000 პრინციპში 1 წლის წინ დაიწყო აქტიური ფაზა საქმიანობის. მანამდე იყო ეგრეთ წოდებული მოსამზადებელი პერიოდი, რაც გულისხმობს იმას, რომ ესე იგი თიმის გუნდის დაყვანას და კომპლექტებას საქართველოში, პროექტების შესწავლა, ბაზრის შესწავლა, რა შესაძლებლობა ადგილობრივ ბაზარზე უამრავი თემა რაც ყველას თავიდან მიშა გამოჩნდა, ანუ გულისხმობ კომპანიას პირადად თქვენს იყო საკმაოდ საინტერესო კოოპერაცია
აბსოლუტურად სწორად გააკეთეთ, იგივე თანაინვესტირების ფონდთან ერთად, რომელიც ასევე ცდილობს ლოკომოტივი იყოს ბევრი ინვესტიციების მიმართულებით, მათ შორის სარისკოშიც. ეხლა უკვე თქვენ პირდაპირ გამოჩნდით ენერგეტიკაში. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ შულცისთვის, თქვენთვის პირადად იმ მონიტორინგის, feasibility, რაც კი ყველაფერი წინასწარ ჩაატარეთ, გამოიკვეთა სექტორალურად ეკონომიკის და ბიზნესის სახეობები ამ ქვეყანაში, სადაც თქვენ პრინციპში უკვე შედიხართ და თქვენ საქმიანობას ამყარებთ. მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა. ესე იგი, ჩვენ სხვა ქვეყნებში მუშაობთ, მაგალითად, აფრიკაში, ეთიოპიაში. ეთიოპია არის 100 მილიონიანი ქვეყანა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქვეყანა აფრიკაში და ძალიან დიდი ბაზარის, ძალიან სწრაფად მზარდი ეკონომიკა, 10%-იანი ზრდა ყოველწლიურად საშუალოდ ბოლო 5 წლის განმავლობაში. 10 წლის განმავლობაში, ანუ ეთიოპია დიდი ქვეყანა და ჩვენ იქ ფონდი ავწიეთ, რომელიც ყველა ინდუსტრიაში დებს ფულს. ყველა ინდუსტრიაში აბსოლუტურად დაწყებული თქვა ყავის წარმოებიდან მოიხსენება ყავის სამშობლო ეთიოპია დამთავრებული თქვა ჯანდაცვის ან საგანმანათლებლო სფეროში ფულის ინვესტიციით ასევე არის მონღოლეთში ჩვენ საქმიანობრივი ფონდი მოხატული ოპიკთან ერთად ამერიკის განვითარების ბანკთან ერთად იქაც ჩვენ ვაფინანსებთ ყველა სექტორს მონღოლეთის თავისი პლუსები აქვს იმიტომ რომ უაღრესად დიდარი რესურსების მქონე ქვეყანაა მაგრამ ჩვენ ფულს არ ვდებთ რესურსების მქონე კომპანია რესურსების მაძიებელ კომპანიებში არამედ ყველა სხვა სერვისების და ინფრასტრუქტურის კომპანიებში და ძირითადად ეს არის მაინც მცირე და საშუალო ბიზნესის სეგმენტი. ეს არის თქვენ განაცხადშიც, რომ ეს არის სეგმენტი. ზუსტად და ჩვენ საქართველოში ენერგეტიკა რატო ავირჩიეთ თქვენი ამ კითხვის აპასუხოთ რომ ვთქვათ პრინციპში საქართველო მაინც პატარა ქვეყნა თითო პატარა ბაზარია ესე არ არის საშუალება რომ აი რაღაცა ყველა დარგში ფული ჩავდოთ და არ არის ბევრი კომპანია იმიტომ რომ ჩვენ თანაინვესტირებას ვახორციელებთ არსებულ ბიზნესებში და არ არის ბევრი კომპანია ჩავთვალეთ საჭირო მიზანშეწონილად რომ ყველაზე სწორი იქნებოდა იმ დარგში ფოკუსირება მოგვეხდინა რაც პრინციპში საქართველოსთვის პროფილური დარგი შეიძლება ითქვას ჰიდროენერგეტიკა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ასათვისებელი და მაღალი პოტენციის მქონე დარგი ამაზე ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენ და ჯერა რომ ამ დარგში ვთქვათ მცირე და საშუალო ხესებზე კონცენტრირებით და მცირე და საშუალო ხესების მშენებლობით ჩვენ ვფიქრობთ რომ წარმატებას მივაღწევთ. ცოტა ზოგად კითხვას დავსვა, მაგრამ კონკრეტულ ამ შემთხვევაშიც მივიღე პასუხი. რამდენ წლიან გეგმაში გაქვთ ხოლმე ზოგადად თქვენ ეს წარმატება, როგორც ესეთი ფორმულირებული, რომ უნდა იყოს შედეგი მიღებული? და საქართველოს შემთხვევაში რამდენზე გათვალეთ დაახლოებით? როგორც წესი ეს ეგრეთ private equity ფონდები სიცოცხლის ციკლი არის 10 წლიანი. აქედან პირველი 5 წელიწადი არის 5-6 წელიწადი არის საინვესტიციო პერიოდი და ბოლო 5-4 წელიწადი არის უკვე ამ პორტფელის დასტაბილურების წელიწადი და მე რამის ეგზიტის და გაყიდვის ასე ვთქვათ. ანუ აქ საუბარია რომ ესე იგი 10 წლის განმავლობაში 10 წლიანი ფული Schulz Global Investments ქვეყანაში თავის თანაპარტნიორებთან ერთად როგორიც არის ევროპის საინვესტიციო ბანკი, ავსტრიის განვითარების ბანკი, ახლა შემოგვიერთდა ჰოლანდიის განვითარების ბანკი, ასევე არის ჩვენი minority პარტნიორი საქართველოს საპარტნიორო ფონდი და ასევე არის სხვადასხვა ამერიკული family office-ები. და ამას ყველაფერს მართავს როგორც ლიცენზირებული ფონდის მენეჯერი Schulz Global Investment-ი, რომელიც სინგაპურში არის ლიცენზირებული როგორც კვალიფიცირებული. ეხლა გადავიდეთ იმ კონკრეტულ ხელშეკრულებაზე, შეთანხმებაზე, რომელიც უკავშირდება უკვე ერთ კონკრეტულ პროექტს. რას გეგმავთ ამ შემთხვევაში და როგორ შეირჩა ის კომპანია, ვისთან ერთად აპირებთ, რომ ამ 15 მილიონის პირველად ინვესტირება მოხდეს? ყველაზე საინტერესო მაინც არის გადანაწილება. ანუ შულცი შემოდის მისთვის მცირე და საშუალო ბიზნესში, ეს ფაქტია. მეორეს მხრივ შემოდის ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ მოთამაშესთან, Silk Road ჯგუფთან ერთად, შემოდის სექტორში, რომელიც ყველაზე საიმედო ცოტა ისეთი სიდო მიმზიდველია შედარებით სხვა სექტორებთან ერთად, როგორც სამომავლო პერსპექტივით, ასევე მზარდობით. როგორ ნაწილდება პასუხისმგებლობა Schulz და Silk Road-ს შორის ამ ორ კონკრეტულ ჰესზე? როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ ფინანსური ინსტიტუტი.
ფინანსური ინსტიტუტი ვერ იქნება, ასე ვთქვათ, მენეჯმენტში და განვითარებელი და ეგრეთ წოდებული დეველოპერი პროექტების, ანუ ჩვენ გვჭირდება პარტნიორი. პარტნიორი, რომელსაც აქვს გარკვეული გამოცდილება ამ დარგში და რომელსაც აქვს გარკვეული გეგმები, გრძელვადიანი გეგმები, რომელიც ჩვენთან ამ 10 წლის პერსპექტივაში იქნება თანხმდრაში. ვფიქრობთ, რომ ხა ჩვენი შესწავლის საფუძველზე არის რამდენიმე კომპანია, რომელთანაც ჩვენ ამ მთელი ამ ხნის განმავლობაში მუშაობდით და Silk Road ჯგუფი ავირჩიეთ, იმიტომ რომ მათ აქვთ ერთი საოპერაციო ჰესი, ბახვი ჰესი, რომელიც მუშაობს უკვე რამდენიმე წელიწადი, საკმაოდ წარმატებით შეიძლება ითქვას. ჩვენ განვახორციელებთ იქ ინვესტიციას გარკვეული კაპიტალის, რის საფუძველზეც მოხდება ამ ჰესის ეგრეთ წოდებული უფრო ავტომატიზირება, upgrade, რაც უზრუნველყოფს მის უფრო ეფექტურობას, ეფექტურობის გაზრდას და მეორე მხრივ ჩვენ განვახორციელებთ შესწავლას მაჭახელა ჰესის, რომელიც არის აჭარაში 25 მეგავატიანი ჰესია საუბარი. შესწავლის წარმატებით დასრულების შემთხვევაში ჩვენ განვახორციელებთ იქ ეგრეთ წოდებულ majority investments, გავხდებით სავარაუდოდ 80%-მდე წილის ფლობელი და დანარჩენი პროცენტი ექნება Silk Road-ს და ასევე Silk Road-ს ექნება Silk Road Energy-ს ექნება მართვის უფლება ყოველდღიური კუთხით და ასე შემდეგ. უნდა ჩვენი ზედამხედველობის და ჩვენი მონიტორინგის ქვეშ. ორი რიცხვი ვახსენეთ, 15 მილიონი და 50, რომელიც ჯამში შეადგენს საინვესტიციო, თქვათ, თანხებს. წლების მიხედვით როგორ ნაწილდება, რამდენ ეტაპად მოხდება ამ თანხების შემოტანა თქვენი მხრიდან, ამ შემთხვევაში როგორც ინვესტიციის და ანუ აი როგორი ეტაპებით გადანაწილდება და ამ შემთხვევაში თანამონაწილეობას როცა 80%-ს აღნიშნავთ, ანუ მეორე მხრიდან ეს თლიანი თანხები არის, რომელსაც ორივე კომპანია ახორციელებს. ამ შემთხვევაში შულცი და სილკი თუ მხოლოდ შულცის ინვესტიცია? გარკვეულწილად პრინციპში აქ სიტუაცია ესეთია, რომ ჩვენ გვაქვს ესე იგი ეს პროექტი, ეს პაკეტი Silk Road Energy-სთან, სადაც ვფიქრობ 15 მილიონ დოლარამდე ინვესტიციას განვახორციელებთ. ბახვი და მაჭახელა. ორივე პაკეტი. სულ ფონდის ზომა არის 100 მილიონ დოლარი. ანუ ჩვენ ესეთ პროექტებს განვახორციელებთ, სავარაუდოდ შესაძლოა Silk Road Energy-სთან, შესაძლოა სხვა კომპანიებთან ერთად. ასევე სხვადასხვა ფორმით, ძირითადად მაინც equity კაპიტალში მონაწილეობის საშუალებით ხდება ჩვენი ფონდის თანამონაწილეობა, რაც ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ასევე იწვევს ანუ ეს 100 მილიონი დოლარი თანაბრად გადანაწილდება, მე ესე ვფიქრობ, მომავალი 5 წლის განმავლობაში, თქვათ, სხვადასხვა პროექტებზე და სხვადასხვა დეველოპერებზე. რა თქმა უნდა, არსებობს დღეს რაღაც კონკრეტული ეგრეთ წოდებული pipeline, სადაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს საშავდებთ ფულს, ეხლა კონკრეტულად მუშაობთ ჩვენ რაღაც ახალ პროექტზე, რომელსაც წარმატებით დასრულების შემთხვევაში ჯერჯერობით ვერ გეტყვით, საკუთარ კონფიდენციალურობის ვალდებულება გვაქვს, ჩვენ თუ დასრულდება და როგორც კი დასრულდება, აუცილებლად შეგატყობთ. გეგმებიდან გამომდინარე, pipeline-ის პერსონიფიცირება მესმის ფონდის მუშაობის სპეციფიკა. ხო, სექტორალურად თუ შეიძლება უკვე რომ ითქვას, იმიტომ რომ ერთია რომ შულცი აჯამებს წელს, რითვისაც მადლობა, მაგრამ მეორეა რომ დაასახელოს მისთვის საინტერესო სექტორები. რაც ასევე მნიშვნელოვანი გზავნილია ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში ბაზრისთვის საიმისოდ, რომ რას ფიქრობს ერთ-ერთი მოთამაშე, რომელმაც აქტიურობა დაიწყო უკვე კონკრეტული პორტფელიდან გამომდინარე, რომელსაც დამატებით შემდეგი წლების განმავლობაში კიდე 100 მილიონი აქვს. ნუ თითქოს ეგრე გამოდის რა, ჯამში გადასანაწილებელი სხვადასხვა არის კი სექტორები თქვენთვის შე გამოკვეთილი. თუ გიორგი, ეს ფონდი, ამ ფონდს ქვია Caucasus Clean Energy Fund 1. ანუ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მანდატირებული იმისთვის, რომ ჩადოს ეს 100 მილიონ დოლარამდე კაპიტალში ინვესტიცია განახორციელოს მცირე და საშუალო ჰესების მშენებლობაში. სხვა მანდატი ჩვენი ინვესტორებისგან არ გვაქვს. კარგით, მაშინ გიორგის კითხვას ცოტა სხვანაირად ავსვა. იმ პერიოდის განმავლობაში, როცა 2011 წლიდან თქვენ მოკვლევას აკეთებდით, იყო თუ არა დაახლოებით თანაბარი კონკურენცია რომელიმე სხვა სექტორთან, როცა სანამ ბოლო არჩევანი გაკეთებდა და რომელი იყო ეს სექტორი? ან რომელი სექტორები იყო? იცით რა, ბუნებრივია იყო სექტორები, რომელსაც 2011 წლიდან შულცი აკვირდებოდა საქართველოში, ტრადიციული სექტორები, ტურიზმი, სოფლის მეურნეობა ვახსენეთ.
ძირითადად ჰოსპიტალიტი იქნებოდა დაწმუნებული. მაგრამ ავირჩიეთ ეს დარგი და რატო გეტყვით ორი მიზეზი არსებობს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ერთი ის, რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს უნდა დავეხმაროთ და საქართველოს უნდა დავეხმაროთ იმ თავისი რესურსების ათვისებაში და განსაკუთრებით ენერგეტიკაში, იმიტომ რომ ენერგეტიკა მაინც სტრატეგიულ დარგად ითვლება ენერგეტიკული უსაფრთხოების და დივერსიფიცირების თვალსაზრისით. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ენერგეტიკაში ჩაგვედო ეს ფული და მეორე ფაქტორი ის არის, რომ მაინც რისკები მაღალია საქართველოს როგორც მოგეხსენებათ და საქართველოს ბაზარზე დამოკიდებული ვერ იქნები 100%. ანუ ჩვენ რომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება მაშინ თურქეთის ბაზარი იყო ძალიან საინტერესო ბაზარი ელექტროენერგიის ექსპორტის კუთხით და შესაბამისად ჩვენ ზაფხულის პერიოდში როცა საქართველოში სიჭარბეა ელექტროენერგიის წარმოების ვარაუდობდით და დღესაც ვარაუდობთ გაყიდვას და ექსპორტს თურქეთის მიმართულებით ეს ორმხრივად კარგი იქნებოდა შემოსავალი იქნებოდა კომპანიას შესაბამისი და მეორე ის რომ ექსპორტს გაზრდიდა ქვეყნისთვის მაგრამ სამწუხაროდ ბოლო რამოდენიმე წელია ტენდენცია თურქეთში ელექტროენერგიის ფასების კარდინალურად უკან წავიდა, რაც ინვესტორებს აფრთხობს როგორც წესი ამ დარგისთვის, მაგრამ ჩვენ ცოტა long term პერსპექტივაში ვუყურებთ და გვაქვს ამის შესაძლებლობა საბედნიეროდ, რომ შულცის საშუალებით, რომ ეს 10 წლიან პერსპექტივაში შევხედოთ ამას. ძალიან დიდი. და მე მიხარია, რომ მხოლოდ დასაწყისია თან კონკრეტული პროექტით. მიხეილ ნიბლაძე, რომელიც გაგაცანით, ის გახლავთ სწორედ შულც გლობალ ინვესტმენტის მმართველი დირექტორი, მან დაადასტურა ჩვენთან საუბარში უკვე მისი ფონდის კონკრეტული ინტერესი ორ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ბახვი-ჰეს და მაჭახელა-ჰეს, სადაც უახლოეს მომავალში შესაბამისი პროცედურების დასრულების შემდეგ შულც ინვესტმენტ გლობალი გეგმავს დაახლოებით $15 მილიონი ინვესტირებას. სხვა დეტალები ამ ნაწყვეტობასთან და ამ კონტრაქტთან დაკავშირებით BMG-ზე იხილეთ, რომელიც უკვე დეტალურად წარმოადგენს მიხეილთან ჩვენი საუბრის შინაარს. და ყოველთვის მეადვენე თვალის სიახლეებს, სწორედ არწმუნებულად ძალიან მალე გვექნება კიდევ ახალ შეთანხმებასთან დაკავშირებით ინფორმაცია. თუმცა აი სიახლეებზე როცა ვსაუბრობთ 2018 გვაქვს წინ და ჯერჯერობით მხოლოდ საახალწლო მზადების ნაწილში ვართ აქტიურები. რა საახალწლო ღონისძიებებია დაგეგმილი 31 დეკემბერს ამ თემით უნდა გავაგზავნოთ საქმიანი დილა. თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში, რომელიც დედაენის ბაღიდან შემოგვერდება. თათია დილა მშვიდობის პროგრამის მრავალფეროვნებას თავად როგორ აფასებთ და რა საინტერესო სიახლეები გვექნება ქალაქში. დილა მშვიდობის ანა, ჯერ თავდაპირველად თბილისით დავიწყებ და გეტყვით, რომ წელს თბილისში საახალწლო ღონისძიებები სამ სხვადასხვა რაიონშია დაგეგმილი, კერძოდ ძველ თბილისში, გლდანსა და სამგორში, რაც შეეხება მონაწილეებს, თბილისელების განწყობის შექმნაზე 70-ზე მეტი სხვადასხვა მუსიკალური ჟანრის შემსრულებელი იზრუნებს, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის ყველაფერი. აქ 24 დეკემბრიდან დედაენის ბაღში მოწყობილია საშობაო ბაზრობები, რომელიც 7 იანვრის შათვლით იქნება და აქ ყველა ასაკისა და გემოვნების სტუმარზია გათვლილი. უფრო ვრცლად მე რომ არ გამომივიდეს საუბარი, ჩემთან ერთად ახლა იმყოფება მერიის კულტურული ღონისძიებების ხელმძღვანელი ნინუცა ბუცხრიკიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ გუშინდელი გრძელი დღის მერე გამონახეთ, რომ ჩვენთან ჩასერთვალat. დეტალურად რომ გითხრათ, რა იგეგმება, რა არის მოწყობილი დედაენის ბაღში, რამდენად აქტიური და დატვირთულია პროგრამა. კი ბატონო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. აქ რომ მობრძანეთ, მაგრამ უფრო კარგი იქნება, რომ 12 საათის მერე გვეწვიოთ, იმიტომ რომ აქაურობა 12 საათის შემდეგ იღვიძებს. გვაქვს ძალიან გემრიელი ყავა, გლინტოეინი, ძალიან გემრიელი კრეპები, ორცხობილები, გვაქვს ძალიან ლამაზი აქსესუარები, ხელნაკეთი საჩუქრები, რომლებიც შეგიძლიათ შეიძინოთ და აჩუქოთ თქვენ საყვარელ ადამიანებს. ასევე გვაქვს ვორქშოპი, სადაც შეგიძლიათ რომ უბრალოდ ისწავლოთ ჩვენს მასტერებთან ერთად სხვადასხვა საახალწლო აქსესუარების დამზადება და ისინი საჩუქრად წაიღოთ სახლში. აქ გვაქვს სცენა მთავარი და დამატებითი სცენა. მთავარ სცენაზე ყოველ დღე 12 საათიდან იწყება კონცერტები. დღის პირველ ნახევარში კონცერტები არის საბავშვო და დღის მეორე ნახევარში უკვე ეს კონცერტები არის დიდებისთვის, სხვადასხვა ჟანრის საავტორო კონცერტები. რაც შეეხება უკვე მთავარი სცენის დასრულების, მთავარ სცენაზე პროგრამის დასრულების შემდეგ უკვე იღვიძებს მეორე სცენა, ეს არის ელექტრონული ალტერნატიული მუსიკისთვის სპეციალურად განკუთვნილი სცენა, რომელიც გვიან ღამემდე 12 საათამდე არის ხოლმე. დანარჩენ აქტივობებს რაც შეეხება დედაენის ბაღში, ჩვენ ისევე როგორც პარლამენტის შენობასთან, მთავარი ნაძვის ხესთან გვაქვს ყინულის მოედანი, გვაქვს ასევე აქაც
კაც, რომელიც აბსოლუტურად უფასოა. შეგიძლიათ მოიყვანოთ ბავშვები 12 საათიდან 8 საათამდე და სრულად უფასოდ, ასე ვთქვათ, ასიამოვნოთ თქვენი შვილები. იქედან ნაწილში გვაქვს უკვე ტუიების ლაბირინთი, აქ იყიდება ასევე კავკასიური სოჭი, რომელიც შეგიძლიათ რომ გაახაროთ და ყოველ წელს მორთოთ. აი უკვე მარცხენა მხარეს გვაქვს ღია კინოთეატრი, სადაც ასევე 12 საათიდან შეგიძლიათ მობრძანდეთ და სხვადასხვა სეანს ძალიან კარგ სასიამოვნო ნოსტალგიურ ფილმებს, რომლებიც რა თქმა უნდა საახალწლო არის უყუროთ თბილი პლედით. გვაქვს მანქანების პარკი, გვაქვს ატრაქციონების პარკი, გვყავს რა თქმა უნდა უსაყვარლესი თოვლისბაბუა, რომლის სახლი ახლა ასე ვთქვათ დაკეტილია თავის 12 საათიდან იღვიძებს თოვლისბაბუა. 12 საათიდან კი, ყველა აქ ამ ქალაქში ყველა იღვიძებს 12 საათიდან და ღვიძოთ 12 საათამდე. ეს ყველაფერი როგორც თქვენ აღნიშნეთ, იქნება 7 იანვრის ჩათვლით და რაც შეეხება მეორე ლოკაციას, ეს არის უკვე ახალი აღმაშენებელი, სადაც ასევე გვაქვს გამოფენა გაყიდვა. იქ გვაქვს ნიუკამერების, დიჯეების ფესტივალი, ასე ვთქვათ, ყოველ დღე 3 საათიდან 9 საათამდე ახალგაზრდა დამწყები დიჯეები ახმოვანებენ და ფონურ მუსიკას უქმნიან და საახალწლო განწყობას იქ მიმსვლელ და დამთვალიერებელ ადამიანებს. გვყავს დაახლოებით 80 მეწარმე, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ნაწარმს აწარმოებენ და იქაც რა თქმა უნდა შეგიძლიათ მიბრძანდეთ, შეიძინოთ ნივთები, მიირთვათ ცხელი გლინტოენი, შეიქმნათ საახალწლო განწყობა და რა ვიცი. გარდა დედაენის ბაღისა კიდევ რომელი ლოკაციებია გამორჩეული და თქვა თუ შეგვიძლია იქ რა აქტივობებია დაგიწყოთ? დიახ, ანუ მე როგორც გითხარით 24-დან 7 იანვრის ჩათვლით აქტიური არის დედაენა, ახალი აღმაშენებელი და პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია. რაც შეეხება გალა კონცერტს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ის 3 ლოკაციაზე გაიმართება ერთდროულად. ეს არის გლდანი, სითიმოლის ავტოსადგომი, ეს არის ვარკეთილი, მედიათეკის მიმდებარედ და ეს არის ევროპის მოედანი, სადაც ანუ იქნება ერთ-ერთი ნაწილი ამ გალა კონცერტისა. ღონისძიება 3-ვე ლოკაციაზე გალა კონცერტი დაიწყება 11 საათზე და გასტანს გვიან ღამემდე, სადღაც 4 საათამდე. როგორც თქვენ აღნიშნეთ, კიდევ ერთხელ გამეორდები, გალა კონცერტში წელს არის ძალიან დიდი რაოდენობის შემსრულებელი, რაც ძალიან გვიხარია და რა თქმა უნდა თითოეულ მათგანს, ასე რომ აუცილებლად გამოდით, ახალი წელია ერთად აღვნიშნოთ, 3 ლოკაციაზე მობრძანდით და ვინც ვერ მობრძანდება, შეუძლიათ რომ პირდაპირ ეთერით გვიყუროთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მრავალფეროვანი და კარგი ღონისძიებებისთვის. მე აქვე გეტყვით, რომ გარდა თბილისისა საზეიმო ღონისძიებები დაგეგმილია საქართველოს სხვადასხვა ქალაქებშიც, კერძოდ გალა კონცერტი იგეგმება ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე, რომელიც 11 საათზე დაიწყება და 12 საათზე საზეიმო ფეიერვერკი იქნება. გარდა ამისა, ქუთაისში ოპერის მიმდებარედ 29 დეკემბრიდან 3 იანვრის ჩათვლით მოწყობილი იქნება საბავშვო სცენა, ასე ვთქვათ, და მისულ ბავშვებს შესაძლებლობა ექნებათ თეატრალური წარმოდგენები და უფასო ანიმაციურ ფილმებს უყურონ. ასევე იქნება საშობაო ბაზრობა 30-31 დეკემბერს ქალაქის რეაბილიტირებულ უბნებში. კონცერტები 25 დეკემბრიდან მიმდინარეობს ბათუმშიც, 31-ში ევროპის მოედანზე იქნება აქაც გალა კონცერტი, სადაც 15-ზე მეტი ადგილობრივი ქართველი შემსრულებელი მიიღებს მონაწილეობას, მათ შორის იქნებიან სოფო ხალვეში და გიორგი ნაკაშიძე. ასევე საზეიმო ღონისძიებებით ხვდება ახალ 2018 წელს ზუგდიდში კონცერტი იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე იქნება. ადგილობრივების განწყობაზე ადგილობრივი შემსრულებლები იზრუნებენ და საზეიმო კონცერტი 12 საათზე ფეიერვერკით დასრულდება. მთელი საქართველოს მასშტაბით საინტერესო ახალი წელი გველოდება. საქმიანი დილა უკვე მომდევნო დღეებში სულ რაღაც 2 ეთერი დაგვრჩა, მაგრამ მაინც მოვასწრებთ რომ შევაჯამოთ და გაჩვენოთ თუ როგორ ხვდებიან ახალ წელს საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და როგორი ნაძვისხევებით იქნებიან ისინი წარმოადგენლები. თბილისის წელს ნამდვილად განსაკუთრებულია და ამ ნაწილში სხვებსაც დავაკვირდეთ რა ხდება. ეხლა საქმიანი დილის ეთერში დრო გვაქვს უკვე რომ გადავხედოთ სავალუტო მიმოხილვას, ოღონდ საერთაშორისო მასშტაბით და ამაზე რა თქმა უნდა შოთა იზრუნებს. მშვიდობეს, გვიშენ დოლარი თითქმის უცვლელი დარჩა ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ. ამერიკის რეგიონული ეკონომიკური ანგარიშების შერეული ხასიათი იყო ანგარიშები, რაც ბევრი არაფერი უქნია დოლარის ზრდის დასაგონებლად. გვიშენაც წყნარი სავაჭრო დღე იყო ბირჟების უმრავლესობა შობის შემდეგ. დღესაც დაკეტილი იყო, რაც შეეხება ამერიკის ეკონომიკურ მონაცემებს, დალასის ფედერალური სარეზერვო ბანკის წარმოებლურობის
გადასახადის ინდექსი უფრო სწრაფად გაიზარდა ვიდრე მოსალოდნელი იყო, თუმცა რიჩმონდის შემთხვევაში იგივე ინდექსი მოლოდინებს ვერ აკმაყოფილებდა. ამ ეკონომიკური მაჩვენებლების დუეტი მაშინ გამოქვეყნდა, როცა პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ხელს აწერდა კანონპროექტს, რომელმაც ამერიკის საგადასახადო სისტემა უნდა შეცვალოს. მოლოდინები ისეთია, რომ ამან პოზიტიურად უნდა იმოქმედოს დოლარზე, რადგან კორპორაციული გადასახადის კლება ამერიკის ეკონომიკურ ზრდას წაახალისებს. ეს კი მთავრობას უბიძგებს მონეტარული პოლიტიკა გაამკაცროს, რაც დოლარს გააძვირებს. უშუალოდ სავალუტო წყვილებზე რომ გადავიდეთ, ევროს ფასი დიდად არ შეცვლა, როგორც მოგახსენებთ და ისევ ოდნავ აღემატება დოლარსა და 18.9 ცენტს, გირვანკა სტერლინგის და იაპონური იენის ფასიც იდენტურად, გირვანკა სტერლინგის ფასი ოდნავ აღემატება დოლარსა და 33.9 ცენტს, იენის კი დოლარი 113 ღირს 113 იენსო და აჭარბებს 1 დოლარის ფასი. რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, გუშინ მოგახსენეთ, რომ ტექნიკური კორექციის ფაზიდან უკვე გამოვიდა მთელი კრიპტოსავალუტო ბაზარი და ახლა პრინციპში შეჯიბრია ზრდაში, რომელი კოინი უფრო სწრაფად გაიზრდება. პირველ ათეულში ჯერჯერობით სისწრაფით ლიდერობენ მონერო და იოტა, ბოლო 4 საათის განმავლობაში ვითვლი, რომელიც 14-ზე მეტი პროცენტით გაიზარდნენ ორივენი, შემდეგ მოდიან ბიტკოინი და რიპლი და მერე დანარჩენები ეთერიუმი პრაქტიკულად არ გაზრდილა ბოლო 4 საათის განმავლობაში, ისევე როგორც ბიტკოინ ქეში, ისევე როგორც ADA მეორე სახელით კარდანო და დეშმა თითქმის 2%-იანი ზრდა აჩვენა და პრინციპში ახლა ინვესტორთათვის ინვესტორებმა უნდა ეძიონ ზუსტად ის ალტკოინები, რომლის ზრდაც გაიწოვა ბიტკოინმა, მაგრამ რაღაც პერიოდის განმავლობაში სხვა ინვესტორები უკან მოუბრუნდებიან ამ ალტკოინებს და ესე იგი გაზრდილი ეგრეთ წოდებული ვოლიუმები, ანუ მოცულობები, გაზრდილი შესყიდვის მოცულობები აუცილებლად უბიძგებს ამ კოინებსაც გაიზარდონ მას შემდეგ, რაც ბიტკოინის ჰაიპი დამთავრდება. ბიტკოინი 16716 დოლარი ღირს უკვე, ეთერიუმი 782 დოლარი, რიპლი $1 და 23 ცენტი, ბიტკოინ ქეში 3036 დოლარი, იოტამ კვლავ გადააჭარბა $4 და $4 და 22 ცენტი ღირს. დიდი მადლობა დაგიბრუნდებით. მომავალი 2 დღე პრინციპში შეგვიძლია ველოდოთ, როგორც ადრე ვთქვით, რომ შობის შემდგომ პერიოდში 5-7 დღე საფონდო ბირჟა იქნება ეს თუ კრიპტოსავალუტო ბირჟა, ყველა ბირჟა არის, ყველა ბირჟის მიმართ უნდა განვეწყოთ ოპტიმისტურად, იმიტომ რომ ინვესტორები ისევ იწყებენ შეძენას. მადლობა შოთას საინტერესო მიმოხილვისთვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში უკვე ზაზა აბაშიძესთან და ბექაბაციკაძესთან ერთად დავბრუნდებით. ამჯერად სპორტულ წელს შევაჯამებთ 2017-ის ამ ჭრილში ვიქნებით წარმომადგენლები. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. დღეს ოთხშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმიანი დილის ეთერში სპორტის როა და მას უკვე ტრადიციულად ბექაბაცი გადასცემით მე ზაზა აბაშიძე გავუძღვები. დღეს ჩვენ არ ვაპირებთ რაიმე კონკრეტულ მოვლენასა და საკითხზე საუბარს, ვინაიდან წლის ბოლოა და გადავწყვეტეთ, რომ 2017 წლის სპორტული მოვლენების შეფასებას დავუთმოთ დრო. ამ საქმეში კი სპორტული ჟურნალისტი ირაკლი მაღრაძე დაგვეხმარება, რომელსაც სტუდიაში ვმასპინძლობთ და უკვე ჩვენს გვერდით არის. ირაკლი, მოგესალმები. პრინციპში ჩვენ დღეს რაღაც დიადი მისია გვაქვს მთელი გასული წელი შევაფასოთ. პირველი კითხვა შეგვიძლია ესე ძალიან ზოგადი დავიწყოთ. გამორჩეული მომენტებით შეგიძლია რაღაცა ყველაზე წარმატებული და ყველაზე წარუმატებელი რომ გაიხსენო გასული წლის და მე შეგვიძლია უფრო დეტალურად და ჩაშლილად მივყვეთ, აი რა გახსენდება პირველი გასულ წელზე წარმატებასთან დაკავშირებით მაგალითად. მოგესალმებით. ხო რა, ორიგინალური რომ ვიყო ცოტა რთული იქნება და ყველაზე წარმატებული ალბათ მაინც ლაშა ტალახაძის გამოსვლა იქნება, გამომდინარე იქიდან, არა მხოლოდ იქიდან, რომ ოქროს მედალი მოიპოვა, არამედ როგორ და რა წონა დააფიქსირა. იდეაში რეკორდიც ზედ მიაყოლა. ანუ იცი რა არის მე თავისი რეკორდი. ხო, ზოგადად რაღაც სამწუხაროდ ახლა მე რასაც უყურებ, ძირითადად ამ სპორტულ მოვლენებს როცა მივიხილავთ, მიდის უფრო რაღაც ტრივიალური ფრაზებით, განხილვა და სამწუხაროდ სპორტული ჟურნალისტიკის დონე საქართველოში კვლავ ძალიან დაბლა არის და 2017 წელსაც ასე იყო. 2017 წელსაც ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო სამწუხაროდ ამ მხრივ და მიდის სულ ეს აი რას გრძნობდი საუბარი და რეალურად ცოტა უფრო დეტალებში რო ჩავიხედოთ, მე პირადად ველოდი რომ სადღაც 265 კილოზე მაინც წავიდო და ცოტა მეწყინა რომ ესე არ მოხდა. თუმცა მესმის რომ პრაგმატულად, სტრატეგიულად ესე დაგეგმეს რომ თქვათ ორჭიდის ჯამში წავიდნენ რეკორდზე და ხო მე ლაშა თქვა რომ ერთი რეკორდი დარჩა რომელიც თქვათ იგი 265 კილო და ამის მოხსნასაც შეეცდება ანუ ეს არ იყო მისი მიზანი სოფლიო ჩემპიონატზე იყო ლაშა ჩვენი სტუმარი ამ რუბრიკაში და ამასთან დაკავშირებით ანუ მოვიკითხე იგი იყო რომ არ წავიდა ახლა და ერთი რეკორდი დარჩა რომელიც მოსახსნელია იმასაც თან ლაშა ტალახაძის გამოსვლა ანუ აქ ხო ძალოსნობაზე არ არის აქ თქვათ სპორტულ მიღწევაზეა ხო როცა ვსაუბრობ და მეც ვახსენე რომ ანუ ერთ-ერთი საუკეთესო გამორჩეული სპორტსმენი იყო წელს მსოფლიო მასშტაბით და არა საქართველოს მასშტაბით. მე მეტიც ვფიქრობ, რომ შტავახაძე ერთ-ერთი იშვიათი იყო, ვინც გასულ წლის ქართული სპორტი კრახისგან გადაარჩინა. ხო, რა თქმა უნდა და ხო, ანუ მე რაც თქვი, ეს გავითვალისწინე, მეც ვნახე მისი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. ხო და რო დავასრულოთ რომ სხვა სპორტსმენებზეც გადავიდეთ, ერთი აი ის არ მომწონს რა, რადგან ამ ჟურნალისტებზე ვისაუბრეთ, რომ აი გიხმენ, აი მეტი რაღა უნდა გააკეთო, აი რამე მიზანი დაგჭა ცხოვრებაში ძალიან კონკრეტული იმედია რომ აღარავინ აღარ დაუსვას მას ამ შეკითხვას იმიტომ რომ ძალიან კონკრეტული მიზანი აქვს ამ ადამიანს ის უნდა გახდეს ყველა დროის საუკეთესო ძალოსანი რა შესაბამისად ყველა დროის საუკეთესო ქართველი სპორტსმენი სავარაუდოდ რა ყველას პატივისცემაზე მიუხედავად თან თამას აწეულია და ყველა მას გაიჯიბა ანუ ეს რაღაც აბსტრაქტული კი არ არის რასაც მე ვამბობ ეს არის ძალიან კონკრეტულად გამოიხატება იმაში რომ შემდეგ ოლიმპიადაზე უნდა აიღოს ოქრო და იმის შემდეგზეც უნდა აიღოს ოქრო და ასევე ამას უნდა მიყვეს რეკორდები, იმიტომ რომ სასტარტო პოზიცია მე ვახსოვს პირველად ლაშა ვნახე 17 წლის ასაკში და მაშინ ფიქრობდი იმას რომ ის ამას გააკეთება ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის და უბრალოდ ეს ესე უნდა დასრულდეს. ასე რომ იმაზე საუბარი რომ აი უკვე ხელები ჩამოვშვა და აბა მეტი რაღა უნდა გააკეთოს. ეს აბსოლუტურად არასწორი მიდგომა. ეხა უფრო მეტი мотиваცია, როგორც თქვენ თამას აწეულია და ყველა მას ეჯიბრება. ხო რაღაც იყო 250 თქვა ნაუჭის ჯამში 460 და ვიღაცა 460 ეჯიბრებოდა, ახლა არის 477 და ეჯიბრება 477-ს და თუ იმე დაუძლევს, მე უნდა თვითონ ისევ თავის რეკორდი გაიმარჯვოს. კარგიდან ცუდისკენ რო წავიდეთ 2017 წლის ყველაზე ისეთი ნეგატიური და წარუმატებელი რომელიც დისციპლინა მე ვიცი მე მაგის მას მოვაპირებ თუმცა ეს არის რა ქვია. სოჭის ფეხბურთზე თუ ვისაუბრებთ, არ იქნება ჩემი პასუხი ეგეთი უარყოფითი, მაგრამ წარუმატებელი მაინც ალბათ მოლოდინიდან გამომდინარე კალათბურთი იყო, რადგან ჩვენ რამდენიმე თვის წინ ამ ადგილას ვისაუბრეთ. ხო, უბრალოდ მოლოდინი იყო
სხვა და კარგათაც დაიწყო, ანუ იდეალურად დაიწყო, ხო, ეს მოსამზადებელი ეტაპი და საბოლოოდ ძალიან სრულად დასრულდა ყველაფერი და შემდგომშიც კალათბურთში ვერ იყო კარგი სიტუაცია ბოლოსკენაც რაღაც ეს ჯაჭვი თავის არჩევნებია სავარაუდოდ კი რა თქმა უნდა მე წინა არჩევნები მახსოვს ხო წინა არჩევნები მახსოვს იქ ვიყავი ძალიან ჩართული ვიყავი და ყველაფერი მახსოვს და მაშინ ფიქრობდი რომ აი იმედია რაღაც შემდეგ ციკლში არ იქნება იგივე თქო და ზუსტად იგივე დარბაზიც კი იყო ანუ ყველაფერი თორსტები და რაღაც ყველაფერი ზუსტად იგივე ფერებში რაღაცა ქართული ის არის ხო ეს ბოლო წუთზე ერთი კანდიდატი რომელიც საკმაოდ ძლიერია უნდა გადადგეს და არაფერი არ თქვას მე რატო ფედერაციაში მოხდა რა. ხო, რაღაცა ეს ბანკიერის ეგზელდება ამ შემთხვევაში. ხო, ну, აი მე მოკლედ ირიბად და ისეთ ვცადე და ფეხბურთამდე ვერ მივედით. შეპირდაპირ გადავიდა ქართულ. ხო, თუმცა 17 წლამდე თქვათ ჩემპიონატი იყო და იქ ასე თქვათ ცუდი შტაბშინება არ დაუტოვებიათ. ან ეროვნულ ნაკრებზე რომ ვისაუბროთ ხა შედეგები რაც იყო ანუ 2017 წელს თუ ავიღებთ ციფრებში მათ შორის ხო აი ფულის დახარჯვის ნაწილში და შედეგებში ნუ ამ შემთხვევაში ნუ რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ისე მე მაგას ღიათ ვამბობ რომ ცოტა ფული ანუ ის ფული რასაც ჩვენ ხარჯავთ თანამედროვე ფეხბურთზე არაფერი არ არის ხო მაგრამ მეორე ხრივარი რომ ნაკრები რომ გადავდოთ თუნდაც 19 გვერდზე იგივე საკლუბო დონე ხო ანუ საერთოდ 7 გოლი გავიტანეთ თუ რა და აღარ მოსვა 20-ზე მეტი ესეთი კრახი ევროპულ საკლუბო ჩემპიონატში ხო და ნუ აი ეროვნულ ჩემპიონატი ბოლოს ძალიან დაძაბული გამოდგა. შენ რო იმპასხოძის პენალტმა ხო, ანუ ბოლო თამაშიც ასე ვთქვათ იყო ის რომ ჩემპიონობის ბრძოლა იყო და ძალიან საინტერესო თამაში იყო. ეს ამით გამორჩეული იყო ეროვნული ჩემპიონატი. მაგრამ ამ ნაწილში პრინციპში უკვე ვიცით რამაზე ფერს ლაპარაკობ. 2018 წელს როგორ ხვდებით რა, იქ უფრო მნიშვნელოვანი. შენ აი ხედავ 2017 წელს რაღაც საფუძველს რომ 2018 უფრო კარგი იქნება ამ ხრივ, იმიტომ რომ რეალურად გვინდა არ გვინდა ესე არის, პრიორიტეტული არის სახელმწიფოსგან ფეხბურთი, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ფული და აქ იხარჯებოდა. ინდიკატორიც ეს არის შესაბამისად, ხო? ხო. ერთი ის რომ აბსოლუტურად სწორი თქვი რომ ეროვნული ჩემპიონატი ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ამ წელს გაშუქება იყო ალბათ ყველაზე მთავარი რაც მოგვეწონა არ არის დამაკმაყოფილებელია მაგრამ სასურველისგან მაინც შორს არის ყველაფერი შეფუთვა მთლიანად უბრალოდ ესეც უკვე ძალიან კარგი ნაბიჯია დონეს რაც შეეხება დონეც ძალიან პოპულარულია რომ ყველამ ცუდი თქვას საქართველოს ჩემპიონატზე მაგრამ ეს ასე არ არის რამდენიმე ევროპულ ჩემპიონატსაც მირჩევნია მე პირადად ჩემი გემოვნებით თქვა ბალტიისპირეთის ჩემპიონატის ყურებას ბევრად მირჩევნია საქართველოს ჩემპიონატის პირველი ხუთეულის გუნდების ყურება მაინც და ნუ დასასრულიც ხო სასწაული იყო იმდენად რომ თქვა ევროპული გამოცემებიც კი წერდნენ ხო ამაზე და თან ისეთი გოლები გადის რომ ერთ მიხარია ან ყოველ შემთხვევაში გასული წლის საფეხბურთო ნაწილში პოზიტივად შემიძლია ჩავთვალო რომ კლუბებმა თვითონ რამდენიმე გამოთქვა და განახორციელა ეს კერძო ინიციატივა ეს ბრენდინგის და ნუ რაღაცა თანამედროვე სტანდარტებს ლოკომოტივი გამახსენდა პირველ რიგში კიდე რამდენიმე კლუბი მიყანა ეს რაღაც კაია რა მარტო სახელმწიფოზე რო არ იყოს ჩამოკიდებული და იფიქროს რომ კარგია და უბრალოდ ერზავამატებ რომ აი ლევან კობიაშვილმაც ისაუბრა მე ძალიან ბევრი წელი ამაზე ვსაუბრობ რომ საქართველოს ჩემპიონატს ესაჭიროება ეტაპობრივად ლეგიონერების შემოდინება. ეს არ იქნება თავიდანვე ძალიან მაღალი დონის ლეგიონერი, მაგრამ არსებობს მსოფლიოში, იგივე აფრიკის, სამხრეთ ამერიკის ბაზარი, თუნდაც სხვა ქვეყნების ბაზარი, სადაც შეგიძლია, ანუ საქართველოში კლუბებმა, ბევრმა კლუბმა შეუძლია სურვილის შემთხვევაში და ოდნავ მაინც თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების შემთხვევაში, რომ ძალიან სარფიანად მოიპოვონ ლეგიონერები და რამდენიმე კლუბმა ჩვენ ვნახეთ უკვე ამ ჩემპიონატში რომ ეს მოახერხა და თავადაც მე მგონი გაუკვირდათ ხო რომ ისეთი ლეგიონერები მოიყვანეს კი და ასევე ვიხილეთ მაგალითად კოვტალიკის შემთხვევა, როდესაც ის აუთსაიდერ გუნდში ფაქტიურად პირველი წრის ერთ-ერთი საუკეთესო ბომბარდირი გახდა და შემდგომში უკვე გადავიდა თბილისის დინამოში, ხო? მოდია რომ აი ეს სტატისტიკას ვაკეთებდი ახლა Forbes-ისთვის სპორტზე წერდი სტატიას და იქ საქართველოში მოთამაშე ფეხბურთელების ათეულში ორი არის ლეგიონერი, რომელიც ყველაზე გაგრძელებულია და შარშანიგეც არის ყო როგორც თუმცა არის კლუბები თქო ევროპაშიც ჩვენც ვიცით და ყველა რომლების ლეგიონერებზია მართლა დაფუძნებული და ანუ ფულსაც რეალურად თქვა არაერთი
ერთი კლუბი ამიჩოულობს, რომ ყიდულს რომელიღაც ბაზარზე ეძებენ ლეგიონერს, შემდეგ ავითარებენ და ისეთ ფასად ყიდიან, რომ მთელი ჩვენი ბიუჯეტია, მე მგონი, საფეხბურთო ფეხბურთის ფედერაციის და დაფინანსება. აქედან გამომდინარე, შემდეგი წელში ვისურვებდი მე პირადად, რომ რა თქმა უნდა, ასევე კარგი არის, რომ თქვათ ახალი კლუბებიც გვეყოლება, ხო, კლუბი გვეყოლება ეროვნულ ჩემპიონატში და ვისურვებდი, რომ თქვათ მეტი უფრო ჩამოყალიბებული, ასე თქვათ, სტრატეგია ქონდეთ კლუბებს, რა პირველ რიგში დინამო თბილისს, იმიტომ რომ მე ამ გუნდს არ გულშემატკივრობ, ანუ სხვა გუნდს გულშემატკივრობ, პირდაპირ თქვა, მაგრამ სასწაული რესურსი აქვს, თქვათ, ქართული ბაზრისთვის და უბრალოდ ამდენი წელია ასე არასწორად მიყავთ თავისი პოლიტიკა, ხო? ჯერ გავგებრათ, მაგრამ როდესაც გავიგებთ, რომ თქვათ, რასაკეთებენ, ისიც ძალიან არასწორად მოჩანს. ბელჯია შეიცვალა, ძალიან პერსონალიც ვინც მეც არ გიტოვებს უბრალოდ, თორემ ანუ მე ხო ნეიტრალური, ჩვენ ხო ნეიტრალურად უყურებთ რა, დიდი სიამოვნებით წავყვებოდით იმ პოლიტიკას, რომელსაც ისინი აირჩევდნენ. უბრალოდ არანაირი მეც არ გვიტოვებს, ხო, ეს მე ტრანსფერების გაკეთება სადღაც ივნისში თუ მაისში მაგაზე ფიქრი და ასე შემდეგ დამატება და მე გუნდის არევა იქ სანამ ისინი შეთამაშებენ იყო. აი რუტინა რო იყოს განვითარების გავყვებოთ ამ რუტინას, მაგრამ ეს რუტინაც არ იყო, ხო, ამოვარდნილი იყო ეს. დრო ჩვენი ნახო იცი როგორ არის. ხო, მაგრამ ძიუდოისტებიც უნდა ვახსენოთ. რაგბიც რო არ ვახსენოთ, გასული წლის ამბავში ძალიან ის იქნება, უსინდისობა იქნება, ამიტომ მონაწილეებს ჩემი აზრით რაგბის მხრივ იყო ერთ-ერთი გამორჩეული წელი, იმიტომ რომ აი სოფლიო პრესასაც თუ მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ფეხბურთი გაცილებით უფრო მიზიდავს ვიდრე რაგბი ამ შემთხვევაში, მაგრამ აი სოფლიო პრესასაც თუ გადახედავ, ალბათ საქართველოს სახელი რაგბით უფრო მეტად გაიყიდა, წმინდად მარკეტინგულად და რაც პრაგმატულად რო ვიუძღვე, ვიდრე ფეხბურთით და რაღაც ეს ხო არ არის რა, მართლა ხო არ ჯობია რომ კიდე უფრო მეტი დაფინანსება ამ მიმართულებით ჩაიდოს, იქნება რაღაც იმ 6 ერში წოდესმე მიგვიღონ და ანუ ადონეც ამაღლდეს უფრო რა, მიუხედავად იმისა რომ ვიზივართ, ხო, ფაქტია რომ ყოველთვის იმ საზოგადოებაში სადაც რაგბი ცნობილია და ну ეს ბრიტანეთის იმპერიის ყოფილი ქვეყნები არიან და საკმაოდ დიდი პოპულაციით საქართველოს სახელი ის არის და აფიშირებს. ან მეტი ფული ჭირდება რაგბს თუ 6 ერში უნდა შეგვიშვან განვითარებას. გასული წელიც რო შეაფასო. ხო, აქტუალური შეკითხვა არის, რა თქმა უნდა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ერთ-ერთი ალბათ ყველაზე კარგი რაც მოხდა ამ ხრივ სპორტული კუთხით იყო ველსთან თამაში, ხო? და ისედაც ანუ ძალიან შევეჩვით უკვე ქართული რაგბისტებისგან, რომ აი მათ შემთხვევაში უკვე რაღაცა მინიმუმი ვიცით რა ეს კომიტეტსენი არ ჩამოდიან და მაქსიმუმი არ გვაქვს რა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას. და ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია. დაფინანსებას რაც შეეხება ეს რთული საკითხია და ჩემი აზრით ზოგადად მთლიანად აი ახლა 2 დღის წინ უსმენდი ხო მე მგონი თქვენ ტელევიზიის ეთერში სხვა ფედერაციების მესვეურები იყვნენ და ძალიან დიდი გულისტკივილით საუბრობდნენ იმაზე რომ თქო სამინისტრო აღარ და ეს მე ამას დიდი ხნის წინ ვამბობდი და დიდი ხნის წინ ვისურვე და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ეს მოხდა ასე ვთქვათ ნახევრად. იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ვიცი ვთქვათ ეს ბიუროკრატიული ხარჯები რამდენად შემცირებულია და აი ეს ყველაფერი თუ ვიღაცამ დათვალა და იმ გეზით მიდის რა გეზითაც წესით ადეკვატურად უნდა მივიდიოდეთ ჩვენნაირი ღარიბი ქვეყნის შემთხვევაში ხო და თუ გადავხედავთ სხვა ევროპულ ქვეყნებს იქ რამდენი ადამიანი მუშაობს როგორ მიდის ამ ყველაფრის ასე ვთქვათ განაწილება ხო სახსრების აი თუ ამ გეზით მივდივართ მაშინ ძალიან კარგი არის და თვითონ შიდა ფედერაციებშიც უნდა აი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ ყველა ფედერაცია ასე ვთქვათ ცოტა ავტონომიურად მიუდგება ყველაფერს და ნუ გასაგებია რომ ბოლომდე დამოუკიდებლები ვერ იქნებიან მაგრამ თუ ასე ვთქვათ ცოტა ბიზნესის კუთხითაც კი შეხედავენ და მენეჯმენტის კუთხით ეს საბოლოო ჯამში გაზრდიან დამოუკიდებლობის ხარისხს მე დაფინანსების შემთხვევაში რაგბის ჩვენ რაგბის შემთხვევაში ალბათ უკეთესი იქნება თუ ეროვნულ ჩემპიონატს მიეხედება კარგად და ესე მე პირადად არ გამიგია რომ ძალიან რაღაც უჭირდეთ ასე ბევრი სტადიონი გაკეთდა და არა რაგბი არის ეს შემთხვევა ქართულ სპორტში სადაც კერძო სექტორი უფრო მეტ ფულს დევს საბოლოო ბოლოში პრიორიტეტების საქმე უბრალოდ ამ
თემა ძალიან აქტუალურია, ხო, აი ყველგან სოციალურ ქსელებშიც და ისედაც და უბრალოდ ძალიან მარტივი საკითხი არის. ჩვენ ფეხბურთში ხარჯავთ ძალიან ცოტა ფულს, როგორც აღნიშნეს, სტანდარტებით კი ესე ჟღერს ძალიან ისე, ხო, მაგრამ არ არის ეს ძალიან ცოტა ფული არის. უბრალოდ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ პრიორიტეტები განსაზღვროთ. იმ შემთხვევაში თუ ეს ფული სხვაგან წავა, თქვა იგივე რაგბიზე წავა, მაგ შემთხვევაში უბრალოდ ჩვენ ალბათ საოცრების იმედზე დავრჩებით და ეგ იქნება და ეგ ძალიან მარტივი გაწყვეტილება იქნება. მოკლედ დრო აღარ გვაქვს მეტი, მაგრამ ბოლოს მინდა კითხოთ, აი ზაზასაც შენს ირეკლი, რომ აი კადრი რა იყო, რაც 17 წელს დაგამახსოვრდათ სპორტის. აი მე მაგალითად პირველი მე ვიტყვი, რომ დატომეს ბლოკშოტი იყო შერმადინზე, რაც ყველაზე ისე მახსოვს. საქართველოსთან მე გამახსოვრდა მაინც ისე ოპტიმისტურად დავასრულებდა ზაზაფაჩულიამ, რომ აწია NBA-ის ჩემპიონის ისე ქვია, თასი და გამიხარდა რა, ეს ერთ-ერთი გამორჩეული მოვლენა იყო ჩვენთვის პრინციპში. ხო, რა ვიცი, ალბათ ბევრი რაღაც დამახსოვრდა, მაგრამ ალბათ ხო, რა ზაზაფაჩულიას მიერ ეს დროშის აწევა, რაც არა მარტო ქართული მედია საშუალებების ყურადღების ქვეშ მოხდა, ხო, ბევრმა სხვა ქვეყანაშიც, იგივე ამერიკაშიც ძალიან მოიწონა ეს ჟესტი და ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ აბსოლუტურად ისტორიული მოვლენა იყო. იმედია, რომ წელსაც მოხდება, ხო, იგივე, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ესე დარწმუნებული ვარ, რომ ისტორიულ წილში გაუჭერდებათ კიდე ქართველებს. კალათბურთელს მით უმეტეს თქვა არა ამერიკელს, ან თქვა ევროპიდან ჩასულს არ აქვს ეს ბედნიერება განცდილი და ესეთი კადრები არ აქვს ნანახი. ხო, მეც ეს კადრები, მაგრამ მე ცოტა ნეგატიური ვახსენე. ძალიან გამიხარდებოდა ის ჩავა. დაასრულებს სპორტს მაინც ეხება ნაწილობრივ და რადგან წელს ვაჯამებთ, ბოლოს ვიტყვი, რომ პირადად მე მადლობა მინდა გადავუხადო გურამ კაშიას იმ აქტივობისთვის, რომელმაც არა მარტო სპორტულ მხარეს, არამედ სამოქალაქო საზოგადოებაში შეიტანა წვლილი და მათ შორის საქართველოს სახელს უკვე წარმოჩენა. და ჯიუდოის მნიშვნელოვანი ბოლოს გრანსლემის საოცარი შედეგებია ჩვენ. ჯიუდოზე სამწუხაროდ ვერ ვისაუბრეთ, ჯიუდოს შემთხვევაში ერთ ფრაზით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცუდი იყო ჩემპიონატზე რომ ვთქვათ ოქროს მედალი ვერ ავიღეთ, მაგრამ მასტერზე გამოსწორეს, ბევრმა ვერც დაინახა სხვაობა, რა განსხვავებაა მასტერსა და სოფლიო ჩემპიონატ შორის და გაუხარდათ, მაგრამ ჩვენს პრინციპში უბრალოდ მომავლის იმედით შეგვიძლია რომ თავარია რომ ორივეგან კონტავარი მანდ რომ შეიძლება შეცდომები იქნა გაანალიზებული და ამის შემდეგ თქვათ ჯიუდოს ფედერაცია როგორც გვექცევს ასე რომ მადლობა ირაკლი მაღარაძეს ზაზა აბაშიძე და ბექა ვაციკაძე უძღვებოდნენ სპორტის რუბრიკას ვასრულებთ 2017 წელს მე მგონია რუბრიკას აღარ მოგვიწევს მომავალ წლამდე ვიმშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და რეკლამაზე უნდა გავიდეთ საქმიანი დილა რეკლამის შემდეგ დაბრუნდება საინტერესო თემები მადლობა რომ გქონდეთ ბოლო კვირაში საქმიანი დილის 2017 წლის სეზონზე ძალიან ბევრი კომპანიის შეჯამება მოვისმინეთ და კიდევ ბევრის გეგმებსაც გავეცანით. შემდეგი კომპანიები, რომელიც ახალ წარმოგიდგენთ, ჩვენი მაყურებლისთვის უცნობი არ არის. დეველოპმენტ 2017 წელს დაარსდა სამშენებლო კომპანია, იმ კრედიტის შვილობილი კომპანია გახლავთ და ამ ორი კომპანიისთვის წელი ნამდვილად გამოწვევების მთელი კასკადით იყო წარმოდგენილი. იმ დეველოპმენტის პირველი პროექტი MT-ღომის 7 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსი იქნება, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს. სწორედ ამ თემაზე და იმ კრედიტის სიახლეებზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმრებთან თენგიზ ყაზიშვილს დეველოპმენტის მარკეტინგის მენეჯერს და ხატია პიცაძეს კრედიტის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს მას პინძლობს სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენმა მაყურებელმა ბევრ ეტაპზე გაიგო სიახლე თქვენი კომპანიის შესახებ. მართლა გამორჩეული წელი ქონდათ მე როგორც გავარკვე. რით იყო მაინც ასეთი განსხვავებული საეტაპო წელი შეგვიძლია დავარქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლე შესთავაზეთ. ეხლა წინა საახალწოდ რა ხდება თქვენთან? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად მნიშვნელოვანი წელი იყო ჩვენთვის ამ კრედიტისთვის, ჩვენი სიახლეებით, ჩვენი შეთავაზებებით მომხმარებლისთვის. ანუ ეს არის მთავარი, რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი. ეხლაც უპრეცედენტო საპროცენტო განაკვეთი გვაქვს ნებისმიერი სახის ტექნიკაზე 1.5%. ანუ ესეთი დაბალი მაჩვენებელი არც ერთ ლომბარდს არ აქვს, აქვს მხოლოდ ამ კრედიტს დღეს. უცნაური რჩება ის შეთავაზებები, რომელიც იყო iPhone-ის თქვათ მომხმარებლებისათვის, როდესაც სტარებით შეუძლიათ თან გამოიყენოთ თქვენი მომსახურება, კიდევ რა გრძელდება და რა შეთავაზებები არის ამ დროისთვის? ანუ ძალიან ბევრი შეთავაზებები იქნება, ამაზე ხა მუშაობთ, რა თქმა უნდა, საახალწლო აქციებიც გვაქვს. ჩვენს მომხმარებლებს ვასაჩუქრებთ ისეთი საჩუქრებიც, როგორც არის, ანუ არ არის ესეთი ჩვეულებრივი საჩუქრები, ნამდვილად ძვირფასი საჩუქრებით ვასაჩუქრებთ მათ, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის
ეს პროცენტი ანუ რაც უკვე ვახსენე 1.5. წლის შეჯამებისას თავად კომპანიის შესახებ რა შეგიძლიათ გითხრათ? ანუ რამდენად მზარდი იყო წლევანდელი წელი ამ კომპანიისათვის? ანუ გავხსენით ახალი ფილიალი, სათაო ფილიალი გაგარინის 14 ნომერში და მომხმარებელთა გამოხმაურება მოყვა ძალიან დიდი ამას, არის ძალიან დიდი მოთხოვნა ჩვენს მომსახურებაზე და ამის გამო კიდევ ერთი ფილიალის გახსნა გადავწყვეტეთ დაახლოებით ერთ კვირაში უკვე ახალი ფილიალი გვექნება მარკეტინგში. ანუ ეს 2018 წლის გეგმები იქნება, თუმცა ამაზე ასოთვის 2018 წლის კი, მაგრამ ანუ უკვე სადღაც ერთ კვირაში იგეგმება ამ ფილიალის გახსნაც. ძალიან საინტერესო 2018 წელს გადავალ, თუმცა კიდევ ერთი გამორჩეული სიახლე ამ კრედიტის შვილობილი კომპანიის შექმნა იყო 2017-ში M Development-ი. ამაზეც ბევრჯერ გვისაუბრია. ეს იყო საწყისი პრინციპში ამ კომპანიისათვის და ნამდვილად ყოველთვის მნიშვნელოვანი წლად დარჩება. ამ გადმოსახედიდან რამდენად შედგა კომპანია 2017-ში? ეს იყო მცდელობა პრინციპში იმ სფეროში, რომელშიც არ ქონდათ გამოცდილება. კი, მართლაც პირველი ნაბიჯები იყო ჩვენი სამშენებლო სფეროში. გადავდგით და დავიწყეთ პირველი ნაბიჯები, დავიწყეთ პირველი პროექტი MD-ღომი, რაც ერთ-ერთი პირველი და წარმატებული პროექტი არის, რომლის მშენებლობას დღესაც აქტიურად მიმდინარეობს. მივყვებით ჩვენს გეგმას, რომლის მიხედვითაც უნდა ავაშენოთ ჩვენი პროექტი ვეტევით ვადებში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი რეგულაციები, რომელიც შემოვიდა სამშენებლო ნორმებში და რა თქმა უნდა, ყველა ნორმას ვიცავთ. მშენებლობებიც მიმდინარეობს აქტიურად. ეხლა შევისვენებთ ახალი წლის დასვენების დღეებში და ისევ ახალი ძალებით გავაგრძელებთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს წელი. დაიგეგმა ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც უკვე 2018 წელს გახდება ცნობილი და რომელსაც სამმავლოდ განახორციელებთ. შესაძლოა როდის იწყებთ 2017-ში მოასწრებენ კიდევ სრულები MD-ში ბინის შეძენას? კი, ანუ გაყიდვები ეხლაც აქტიურად მიმდინარეობს, სხვათა შორის მსურველიც ბევრია, ჩვენც ამიტომ საახალწლო აქცია დავიწყეთ 15 იანვრამდე. სასაჩუქრე ტექნიკის ვაუჩერებს გადავცემთ ჩვენთან, ვინც ბინას შეიძენს, რადგან გამოხმაურება დიდი იყო, სურვილი აქვს ხალხს, რომ ახალი ბინით შეხვდეს ახალ წელს. ამიტომ გაყიდვები მიმდინარეობს აქტიურად. პირველ და ორი ვისვენებთ. რა შეიძლება 2018 წელს გასაგებია, რომ ახლა არ ამჟღავნებთ, მაგრამ ნაწილი მაინც, ანუ ისევ დიღომში აპირებთ განვითარებას თუ სხვა უბნების ათვისებასაც ფიქრობთ? კი, ანუ ჩვენი პრიორიტეტი რაც არის, რომ გვინდა ავაშენოთ მყუდრო გარემოში ბინები, ისე ვინარჩუნებთ ჩვენს პრინციპებს არ ვღალატობთ, შესაბამისად გვაქვს სურვილი რომ ავაშენოთ ეგეთ გარეუბნებში. შეიძლება დიღომის გარდა სხვა უბნებიც ავიცოთ, რა თქმა უნდა, მომავალში გეგმები არის. მაგრამ ის რომ ავაშენოთ კი, ისე მწვანე და მყუდრო გარემო შეუქმნით ჩვენს მომხმარებელს, რა თქმა უნდა. პრინციპი უცვლელი რჩება. პრინციპი უცვლელი რჩება. 2018-ში M კრედიტისათვის რა იქნება მთავარი გამოწვევა? რა გინდათ რომ მომავალ წელს ამ დროს საქმიანი დილის სტუდიაში თუ იქნებით, მთავარი მიღწევა დაასახელოთ, გეგმა როგორია? ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, ანუ უკონტროლოები ვართ ესეთ გეგმებში, ნამდვილად, იმიტომ რომ ანუ ყოველ დღე ახალ-ახალი რაღაცები არის ჩვენთან, ანუ გეგმები, რაზედაც ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, ძალიან ისე ინტენსიურად. ძალიან დიდი გამოხმაურება გვაქვს მართლა, ძალიან ბევრი წერილი მოდის რეგიონებიდან და მთავარი გამოწვევა ზუსტად ეს იქნება, რომ ვაპირებთ თბილისის გარეთ, ანუ ბათუმში გავხსნათ ფილიალი. ეს იქნება ჩვენი მთავარი გეგმა. თბილისის მასშტაბით აპირებთ თუ არა ოფისების დამატება? კი, რა თქმა უნდა, უკვე ვახსენე, დაახლოებით ერთ კვირაში გვექნება ვარჯიშში ახალი ფილიალი. ეს უკვე მეოთხე ფილიალი იქნება. და ამის გარდა? ამის გარდა ბათუმში ვაპირებთ. ანუ პირველი რეგიონული ფილიალი იქნება ბათუმში და ამ ხრივ ვაპირებთ განვითარებას საქართველოს მოცვას ამ დიდი ქალაქების მომავალში. დღევანდელ რეალობაში ტექნიკაზე მუშაობთ ზირთად ხო არაპირებთ რომ თქვა აი სხვა მიმართულებითაც კი ახლა თქმა უნდა ავტოლიზინგი ანუ ახალი წლებიდან ავტოლიზინგი შევითავსეთ იპოთეკური წესხები ანუ ამასთან დაკავშირებით ანუ ეტაპობრივად მივაწვდით ინფორმაციას ჩვენს მომხმარებელს მაგრამ ეს ავსებად იქნება აქამდე თანამშრომლობით სხვა კომპანიებთან მსგავს საკითხებზე მაგრამ ახლა ეს უკვე იქნება ჩვენი შიდა განმარტება რა შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ კიდევ იმ მარკეტინგული გეგმებიდან რომელიც თქვენ გექნებათ ან შეთავაზებებიდან რომელსაც მომხმარებელს უმზადოთ ანუ მთავარი ის იქნება თქვა ავტოლიზინგს რაც შეეხება არ მივაქცევთ ყურადღებას საბანკო ისტორიას შავსიას ასე რომ თქვა და ანუ რავი ჩვენ ისედაც ისეთი კომპანია ვართ რომელიც ძალიან მორგებული არის მომხმარებელზე და ყოველთვის ვცდილობთ რომ ვიყოთ ისეთები რომ კმაყოფილებით არიან ჩვენი მომხმარებლები
საინტერესოა. რამე ხომ არ გვაქვს კიდევ შემონახული ისეთი, რომელიც შეგვიძლია მომხმარებელს სიურპრიზად, მაგრამ მაინც ნაწილობრივ გავაცნოთ და შევთავაზოთ. ცოტა რაღაცას დავიტოვებთ ახლა. ორივე კომპანიის მომხმარებლებს შეიძლება ჩვენი ვებგვერდის საშუალებით უკვე გაიგონ სიახლეები, ასევე იმ კრედიტის მომხმარებლებს შეუძლიათ რომ ონლაინ სისტემით ისარგებლონ და განაცხადები შევსვან, დავნერგეთ ჩვენ უკვე ეს სისტემა ორივე კომპანიაზე, ჩვენ კომპანიაზე კიდე გაესწროთ ყოველგვარ სიახლეებს. ჩვენც ახლა ნებისმიერი სიახლე იქ განთავსდება ჩვენს ვებგვერდზე და ამ სოციალური მედიის საშუალებითაც აქტიურად გაიგებენ. ჩვენი სიახლეები რაც აქვს, კი აქციებსაც რაც შეეხება, გვექნება ეს სპეციალური შეთავაზება, სპეციალური ფასი იქნება ეს თუ ტექნიკის ვაუჩერი იქნება, ყველას სურვილი გვაქვს რომ მაქსიმალური მოხდეს კომუნიკაცია ჩვენს მომხმარებელთან. რამე აქტიურობ ხარ სოციალურ ქსელში? სოციალურ პრობლემატური როცა რაღაცას მიწერ ვიღაცას მე არა, ჩვენ ამასთან დაკავშირებით პრობლემა არ გვაქვს, ან ჩვენ ადმინებს ფიზიკურად, ანუ შესვენების უფლებაც არ აქვს, ანუ ვერაძლევენ თავის თავს, ანუ ხო ხვდებით, ანუ არ აქვს დრო, რომ იმდენი წერილი მოდის და იმდენი მესიჯი იწერება. ყველაზე ხშირად ასული კითხვები რა არის, რა თემებზე აინტერესებს? პროცენტული განაკვეთი აინტერესებთ, რა თქმა უნდა, ეს ანუ ლომბარდია ხო ხვდებით ისეთი ადგილია, სადაც დავხენილი არავინ არ მოდის. პირობები აინტერესებს. ჭირდებათ თანხა მომენტალურად, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა მომენტალურად გავცევთ, მაქსიმუმ არის 5 წუთი, რაც ჩვენ გვჭირდება სესხის გასაცემად და ანუ ძირითადად ეს თემები, ანუ ეს აინტერესებს. რამდენი განსხვავდება საპროცენტო განაკვეთის სხვადასხვა სახის აფრთხოში სალომბარდე ნივთებზე? ანუ 1.5%, ანუ ნებისმიერ ტექნიკას ეხება. პირველი 10 დღე, შემდეგ უკვე გადადის სესხი 5%-ში, რაც არის უცვლელი. ანუ არის ესეთი დაბალი განაკვეთი, საპროცენტო განაკვეთი არის ძალიან დაბალი. გასაგებია, დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ველოდებით კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს. იმედია, რამე საახალწლო სიურპრიზი ისეთი არ დაიტოვეთ, რომ ჩვენი მაყურებელს განსაკუთრებით საინტერესო იყოს. არეთ ძალიან მინდოდა, რომ საქმიანობის მაყურებელს ეს ყველაფერი სცოდნო და თუ მაინც გაგიჩნდათ სურვილი, სანამ დავხდებით ვინტერვიუს არა. მადლობა სტუმრობისათვის. თენგიზ ყაზიშვილი, დეველოპმენტის მარკეტინგის მენეჯერი გწვდომოდა და ხატია პიცაძე, ემკრედიტის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება წინ და შევაჯამებთ უკვე ჩვენ შემდეგ სტუმრებთან ერთად ნინო ზამბახიძის რუბრიკას. ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. მესამე სატელევიზიო სეზონს ხურავს ნინო ზამბახიძე საქმიანი დილის ეთერში. უნდა ვაღიარო, რომ ყოველკვირეული რუბრიკის წარდგენებისას ყველაზე რთული მისი ახალი სტატუსების და რეგალიების დაწევა იყო წარმატების და ჯილდოების მიღწევაში. არც იმაში მეპარება ეჭირო, მოსვენებას არც 2018-ში აპირებს და ბევრ საინტერესოს გაგვიზიარებს საქმიანი დილის მაყურებლებს და რა თქმა უნდა ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებს. ნინო, დილა მშვიდობის, მოგესალმები. მოდი სანამ სტუმარს წარვადგენთ, შევაჯამოთ 2017 როგორი იყო საქართველოს ფერმერთა ასოციაციისთვის.
მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო შეჯამების კუთხით 2017 წელი, თუმცა სანამ მე ვუმასპინძლებ საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარის ბექა გონაშვილს და ასევე ჩვენი ასოციაციის ბორდის წევრს და მრავალი რეგალიების მქონეს, ასევე მინდა პირველ რიგში მაყურებელმა ნახოს სოფლის მეურნეობის მინისტრის ბატონ ლევან დავითაშვილის 2017 წლის შეჯამება. 2017 წელი საკმაოდ რთული იყო სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ კლიმატი იყო განსაკუთრებით რთული, გამოწვევები ბევრი ჰქონდა, მაგრამ წარმატებებიც ბევრი ჰქონდა და მე მინდა ოპტიმისტურ ნოტაზე დავამთავრო მაინც 2017 წლის მიმოხილვა დავიწყებ სირთულეებით. პირველ რიგში ჩვენ ჰქონდა საგაზაფხულო ყინვა და მან რამდენიმე რეგიონი მნიშვნელოვნად დააზარალა. შემდგომ ჭარბი ნალექი ჰქონდა დასავლეთ საქართველოში, დროის მოკლე პერიოდში ჩვენ ჰქონდა ნალექი და ამავე დროს მაღალი ტემპერატურები და შესაბამისად ამან გააზარდა მცენარეთა დაავადების რისკები. ჰქონდა გვალვიანი პერიოდი, საკმაოდ გრძელი გვალვა 2000 წლის შემდეგ ასეთი გრძელი გვალვა არ დაფიქსირებულა, მაგრამ იყო ძალიან ბევრი პოზიტივიც. იყო პოზიტივი, რომელიც უკავშირდება მოსავლის დაბინავებას და კარგად დაბინავებას, მათ შორის ყურძნის მოსავლის საკმაოდ მაღალ ფასებში, გლეხის შრომა მთლიანად დაფასდა და ფასები საკმაოდ მაღალი იყო. შესაბამისად ეს პოზიტივია. ასევე ჩვენ ხედავთ, რომ მანდარინის მოსავლის დაბინავება მიდის აბსოლუტურად უპრობლემოდ, გაზრდილია მოთხოვნა, საკმაოდ ორგანიზებულია პროცესი, არავის არ უწევს შეფერხება, მაღალია ფასები და აქაც ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოზიტივია. სარეკორდო გაყიდვები ქონდა ღვინის 75 მილიონ ბოთლს გადააჭარბებს, საბოლოო მონაცემები რო გვექნება, მაგრამ 70-ს უკვე გადააჭარბა და ეს აბსოლუტური რეკორდია ჩვენი დამოუკიდებლობის პირობებში და ის 100 მილიონ ბოთლიანი გეგმა, რომელიც გვაქვს რამდენიმე წელიწადში ჩვენ მივახცევთ, მე მგონი რეალური ხდება. ბექა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემთან ეთერში მოსვლისთვის. ფაქტიურად 2 წელი არის ეთერში გავდივარ და 2017 წლის დახურვა მოგვიწია ერთად. ძალიან ბევრჯერ ყოფილხარ შენ საქმიანი დილის ეთერში, თუმცა ჩემთან არა. პირველად ვსტუმრობ. კულისებს მიღმა ძალიან ბევრი გვისაუბრია სოფლის მეურნეობაზე, მის გამოწვევებზე, მოკლევადიან პრობლემებზე, გრძელვადიან პრობლემებზე, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება შენეული ხედვა. ძალიან სწორად აღნიშნა მინისტრმა, რომ გამოწვევა ძალიან ბევრი იყო და წარმატებაც ბევრი იყო. რიგ შემთხვევაში ჩემთვის ბევრი წარმატება იყო ის, რომ ახალი სახეები წარმოჩინდნენ და ფერმერთა ასოციაციამ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, პროგრესი განიცადა და ძალიან ბევრი ახალი პროექტი შეთავაზა ფერმერებს. მოდი ვნახოთ შენი გადმოსახედიდან როგორი იყო 2017 წელი. მოგესალმებით და დიდად მოხარული ვარ, რომ მოხერხდა რომ ჩვენ ერთად ვართ ერთ გადაცემაში. მე ვიტყოდი რომ ძალიან ესე ვთქვათ გარდა ტეხის წელი იყო ჩვენს მიმართულებაში, კონკრეტულად მეცხვარეობაში, თუ გავითვალისწინებთ იმ სიტუაციებს, რაც იყო 2 და 3 წლის განმავლობაში კონკრეტულად ცხვრის რეალიზაციაში პრობლემები, წელს გვაქვს აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა საერთოდ. ძალიან გაზრდილი არის როგორც ექსპორტი, ზოგადად მოთხოვნა ყოველდღიურად მეტი არის. ამას განაპირობებს, რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ სხვადასხვა არაბულ სამყაროსთან, ანუ ქვეყნებთან, ირანთან და ასე შემდეგ. მაგრამ ამას ალბათ ისაც განაპირობებს, რომ ზოგადად საქართველოში ასე თუ ისე ვისწავლეთ საკუთარი ინტერესების დაცვაც, საკუთარი თავის დაცვაც, საკუთარი პროდუქციის უფრო მეტად ორგანიზებულად წარმოებაც. ჩვენ შარშან მაგალითად მივიღეთ გალფუდზე მონაწილეობა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოფენა მსოფლიოში და შეიძლება ოდესღაც ვიღაც რო ეთქვა, ვერც კი მეოცნება, რომ მე აქ სტენდზე ვიქნებოდი და იქ საქართველოში ქართველი მეცხვარეების ინტერესებს და რეკლამას წავადგინე. ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით იყო, ხო, ერთობლივი პროექტი იყო. ფიქრობ, რომ ამან გამოიწვია უფრო თქვათ ესეთი წარმატებული გაყიდვები, იმიტომ რომ მე ხა შენ გარდა არაერთი მეცხვარისგან მომისმენია, რომ ბევრად უფრო კარგი მდგომარეობა აქვს და დღეს ის პრობლემა არ დგას, რომ ფერმერი ვერ ყიდის სხვას. ფიქრობთ, რომ აი მსგავსმა, ასე ვთქვათ, ხელის შეწყობამ
მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ეს არის 100%-ით ამან განაპირობა, იმიტომ რომ სხვა ბევრი სხვა ღონისძიებაც განხორციელდა და რაც ყველაზე მთავარი არის ძალიან კარგად მოხდა, ასე თქვათ, უბრალოდ განთავისუფლდა ყველა სხვა იმ პრობლემებისაგან, რომელზეც ჩვენ ადრე საუბრობდით და იცი შენ ამის შესახებ, რაღაც ხელოვნურ ბერკეტებზე და ბარიერებზე რაც იყო, ძალიან წლევანდელი წელი აბსოლუტურად სხვა იყო. აქედან გამომდინარე როდესაც ბაზარზე გამყიდველი კი არ იყო კონკურენტულ სიტუაციაში ჩაყენება, მაგრამ მყიდველი ამან უკეთესად გამოიწვია, როგორც ახალი ბაზრებზე, ჩვენ ახლა გარფუდიდან გამოწვეული მიზეზია მაგალითად ბაჰრეინის სამეფოში ექსპორტის განხორციელება. როდესაც ეს ისეთი სამყარო არის, ვინც ცოცხალ საქონელში და ხორცში მუშაობს, რომ მათ მეტნაკლებად იციან სად რა ხდება, როგორ ხდება, ანუ ინფორმაცია საკმაოდ წრეებში ინაცვლებს და როდესაც მოხდა ბაჰრეინში შესვლეს იყო ივნისის დასაწყისი, შემდეგ უკვე სხვა ქვეყნებიდანაც უფრო მეტად წამოვიდა ხალხი, რომ ესე იგი იქ საქართველოში ცხვარი არის. ანუ შემდეგ უფრო მეტი აქცენტი წავიდა უკვე ირანის მხრიდან ხორცად მიღებაზე, იმიტომ რომ ირანი აღარ უშვებს ცოცხლად საქონლის შეყვანა საქართველოსთან, ამაზეც იყო მიზეზები რამდენიმე წლის წინ, ხოლო ხორცად მიდის ძალიან ლოჯისტიკურად ძალიან მოსახერხებელია საქართველოს მდებარეობა, იმიტომ რომ ერთი მანქანაში მთლიანად ითვირთება და ახლობთ 10 ტონამდე ხორცი და ის მიდის და გაცილებით ნაკლები ჯდება ერთი მანქანით იმის ჩაყვანა და 2 დღეში უკვე ბაზარზე ეს ხორცი, ვიდრე რომ საიდანღაც თქვა ავსტრალიიდან მათ თვითმფრინავებით ან გემებით ეს ყველაფერი წამოიღო. ანუ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი კარგი, ესე თქვათ, მდგომარეობები, ლოჯისტიკურად ვიძახი ამ ყველაფერს და ასევე უნდა ის ბუნებრივი რესურსები, რომ მოგეხსენება ხა ცხვარი ისეთი პროდუქტი არის და ზოგადად ხორცის წარმოება საქართველოში, რომელიც აბსოლუტურად ადგილზე თვითღირებულება, ზოგადად ღირებულება ამ პროდუქციის იქნება ადგილობრივი ნედრეულისაგან. ეს როგორც ნავთობი ზოგიერთ ქვეყნისთვის ისეა, რომ მიწიდან მოაქვს ნავთობი და თვითონად მათი არის ეს ფული. ის არის ცხვარი, ადგილობრივი ბალახჭამს, ადგილობრივი ჯიშია და ადგილობრივი ფერმერების ბიუჯეტში და ოჯახში შედის ის ფული. ბექა, ესე იგი, კიდევ უფრო ფართოდ რო შევხედოთ, როგორც მინისტრმა ბრძანა წარმატება გქონდა ღვინოში, წარმატება გქონდა ყურძნის დაბინავებაში, წარმატება გქონდა ციტრუსის კუთხით, მეცხვარეობაში როგორც ჩვენ ამბობთ წარმატება არის, რას ფიქრობ, რა არის ეხლა გამოწვევა? გარდა იმისა, რომ ჩვენ ძელვადიან გამოწვევებზე ალაპარაკობთ, რომ განათლება გვჭირდება, იაფი რესურსები, ამაზე ალაპარაკობთ, აი, რას ფიქრობ, რა არის ზოგადად სოფლის მეურნეობაში გამოწვევა? ზოგადად სოფლის მეურნეობაში გამოწვევა, კი არა, საერთოდ ჩვენი ქვეყნის გამოწვევა ყოველთვის ხომ რაღაც შედეგზე მისვლა და იმის შენარჩუნება. იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ისეთი ერი ვართ, რაღაცას უცებ შეიძლება მივახციოთ წარმატებას, მე უცებ რაღაცა ამ ყველაფერს დაგვაკარგინებს. ისე რაღაც ფსიქიკური, ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. ანუ ჩვენ ახლა რაც შეიძლება მეტად უნდა ვიყოთ ორგანიზებულები, როგორც სახელმწიფო, იგივე საფინანსო ინსტიტუტებიც, იმიტომ რომ აქაც ბევრი პრობლემა არის, რომ ეს წარმატებები იყოს მდგრადი და ეს განვითარდეს ყოველთვის და ეს არ იყოს, რომ ერთხელ დღეს რაღაც გაგვიმართლა და კლიენტები აყვავს და სხვარი გავყიდეთ და ბედნიერები ვართ და ხვალე ვიღაცის მოტყუება დავიწყოთ, ვიღაცის რაღაცა შევაპაროთ რაღაცა, რაც ადრე ხდებოდა სამწუხაროდ და ბევრად განაპირობა. ჩვენ დასაუბედუროთ. რა თქმა უნდა ხდება, იმიტომ რომ მაგრამ იცით რა არის დღევანდელი მდგომარეობა, მაგალითად იგივე რაც ხორცის მიწოდებაში დროს ხდება, მაგალითად ეხაც იმპორტი რუსეთიდან. მე ამისი წინააღმდეგი ვარ, როგორც შენ მოგეხსენება, უბრალოდ მეორე მომენტია, რომ ის ასაკლებები, რომლებიც მუშაობენ ჩვენი რესურსებით დაახლოებით 3-4 თვეზე მეც წელიწადში ვერ იმუშავებენ. ანუ ისინიც ცოდოა მათი მდგომარეობა, დანარჩენი ამ ყველა ინფრასტრუქტურა უნდა შეინახონ მათ მთელი წლის განმავლობაში. ამიტომ მათი მდგომარეობაც უნდა გავიგოთ, თუმცა ეს ყველაფერი უნდა იყოს დარეგულირებული. ამიტომ ჩემი აზრით ეს უფრო სურსათმცნობლობის სამსახურის სამინისტროსი და ჩვენი ერთად ყველას გადასაწყვეტია, რომ როგორი მექანიზმებით, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის ისე გაკეთება, რომ საომავლოდ ჩვენ არც ბაზრები დავკარგოთ, არც ამ ორგანიზაციებმა არ იზარალონ და მე ისე არ მოხდეს, რომ მოვიდეს წელი და ჩვენ რომელიღაც ბაზარი ქონდეს ჩაკეტილი და ისევ რაღაცა ძველ დროში დაუბრუნდეს, როცა ცხვარს ვერ ყიდდით. ნუ მაგის ალბათ გარანტია არის დივერსიფიცირებული ბაზარი, რომ ერთ ასე ვთქვათ, კლიენტზე არ უნდა ვიყოთ მიბმული და უნდა გვესმოდეს ის, რომ რაც უფრო დივერსიფიცირებულია ბაზარი, იმდენად უფრო თქვა დაზღვეული ხარ შენი პროდუქციის რეალიზებით. ბექა, პრინციპში ბოლო შეკითხვა, რომელიც მინდა დაგისვა, შენ არ ხარ მარტო მეცხვარეობაში ჩართული, ხო? შენ ძალიან ბევრ ფერმერთან გაქვს ურთიერთობა, იგივე ჩვენი ფერმერთა სათათბიროს ფარგლებში. ზოგადად გარდა აი ამ პრობლემებისა, რომელიც ვთქვათ, ეხლა
ვიცით რომ იყო იგივე ფაროსანა, იგივე განათლების პრობლემები, იგივე ფერმერების იაფი რესურსების ხელმისაწვდომობა, ინფრასტრუქტურის არარსებობა. ძალიან ბევრია გამოწვევა და მეც და შენს თანხმდებით იმაზე რომ 4 წელიწადში სოფლის მეურნეობა ვერ აყვავდება. ამას გრძელვადიანი პერსპექტივა ჭირდება. რას ფიქრობ 2018 წელს რა უნდა გააკეთოს უფრო მეტი ხელისუფლება მიმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა იყოს ისეთი, როგორცაც ჩვენ გვისაუბრია, იყოს ბიზნესზე ორიენტირებული, იმაზე თანხმდებით 57% მოსახლეობის არ უნდა იყოს სოფელში, უნდა იყოს რეგიონული განვითარებები, უნდა იყოს სოფლის განვითარება, რა უნდა გააკეთოს 2018 წელს შენი გადმოსახედიდან ხელისუფლება მიმისთვის, რომ ფერმერობა გახდეს უფრო წარმატებული. მოდესით რაღაცაზე შევთანხმდეთ, რომ ჩვენ არ გვაქვს ზოგადად ტექნოლოგიებთან ადვილად წვდომა. შეიძლება მე და შენ გვაქვს და ხშირად მოგზაურობ და ბევრ ქვეყანაში რაღაცას ვეცნობთ, მაგრამ მე მაქვს საუბარი მასაზე. მასამ რომ ეს ინფორმაცია მიიღოს, მაგალითად იგივე ჰიდროპონიკის შესახებ, მაგალითად იგივე რაღაცა სილოსის დამზადების, რაღაცა იაფის საშუალების, ან ეს ყველაფერი აქ სახელმწიფოს ჩარევა საჭირო არის. იგივე როგორც ვთქვათ ხორცის გადამუშავება, ნებისმიერ მიმართულებით ჩვენ არანაირი ტექნოლოგიები ვერ გვაქვს, ჩვენ სამწუხაროდ მე ხშირად მithქვას ხოლმე რომ ჩემი მეცხვარეობა შეიძლება და რაღაც მე-13 საუკუნის მეცხვარისაგან იმედი განსხვავდება რომ მე უბრალოდ რაღაც ადედასი ან ბოტასები მაცვია რაღაც და დანარჩენი სხვა არაფერი. ანუ დღეს ჩვენ არაფერი არ აქვს შეცვლილი, ტექნოლოგიურად ვართ ძალიან ჩამორჩენილი. ჩემი აზრით აი აქ არის ზუსტად სახელმწიფოს მხრიდან გასაკეთებელი, როგორც განათლებაში და ასე შემდეგ ფული ჩადება, მაგრამ ტექნოლოგიურად ისეთი სამოდელო ვარიანტები შეთავაზება, ანუ ხალხისთვის ამის და ჩვენება, ამიტომ რომ არიან წარმატებული ფერმერები, არიან მოწადინებული ფერმერები და მათში შეიძლება აი ამასეთი ანუ განათლების იმპორტი გვაქვს. განათლების იმპორტი გვაქვს განსახორციელებით თავისი ტექნოლოგიებით და ეს ყველაფერი ოღონდ არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ისე როგორც ბევრ სხვა ჩვენ მეზობელ ქვეყანაში ხდება, რომ სახელმწიფო რაღაცას დააფინანსებს, რამდენიმე მილიონს დახარჯავს, რაღაცას ააშენებენ და ის იქნება მკვდრად ჩობილი. არა, პირიქით ეს უნდა მოდიოდეს ბიზნესიდან, ეს უნდა მოდიოდეს მაგალითად შენგან, ჩემგან ან ვიღაცისგან, რომ აი ხალხო ეს არის გასაკეთებელი და მოდი ეს დავნერგოთ. და ამას შევხედოთ გლობალურად, ქვეყნისთვის შევხედოთ ამას და არა ვთქვათ კონკრეტული ბიზნესიდან, იმიტომ რომ მე თუ იქნები წარმატებული, შენ თუ იქნები წარმატებული, სხვაც ყველა დანარჩენი წარმატებული იქნება იმასთვის, ვისაც ჩვენ პროდუქციას ვქნით, მაგალითად შენ აწარმოებ რძეს და ყველს ამზადებ და იმ საწარმოზე, რომელსაც ყველი ჭირდება, შენი სიძლიერე იმისთვისაც სიძლიერეა, როცა დარწმუნებულია ხარისხში, დაავადებების ხილ კონტროლში და ყველაფერში, ისევე როგორც მისი სიძლიერე შენთვის არის სიძლიერე. ანუ ჩვენ ყველამ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ ერთად ვიმუშაოთ, ანუ ეს ჯაჭვი იყოს აწყობილი, მაგრამ ვერ აეწყობა თუ ამაში არ იქნება ხოლმე რაღაც სახელმწიფოს მხრიდან წერტილოვანი ჩარევები. მე არავდარამ საუბარი არ მაქვს სუბსიდიაზე, პირდაპირ სუბსიდიებზე, არავითარ შემთხვევაში ეს უნდა იყოს გამორიცხული და აჩვენ ალბათ მე მგონი მთელი ამ წელს განმავლობაში პირველად მოხდა რომ არავის არ დაუწუწუნია რომ ყურძენი სად ჩავაბაროო და ეს მაშინ მოხდა როდესაც სახელმწიფომ პირდაპირ თქვა რომ სუბსიდიას არ გავც. ესე იგი შესაძლებელი ყოფილა ეს ყველაფერი. სუბსიდიები არ გვინდა, სუბსიდია, მაგრამ სუბსიდია როგორც ახლა დღეს აქვს სახელმწიფოს რომ კრედიტის მიმართულებით პროცენტში სუბსიდია, ეს არის იდეალური ვარიანტი ჩემი აზრით, მაგრამ ამ შემთხვევაში დაზღვევის კუთხით, იმიტომ ამ შემთხვევაში კერძო ბიზნესი წვიტავს, შენ მოქცეს თუ არა ფული, ანუ ბანკი წვიტავს, უბრალოდ სახელმწიფო გეხმარება აი ამ წნეხს, რომელსაც წლების განმავლობაში ძახოდა საქართველოში კრედიტები არის ძვირი, სახელმწიფო გეხმარება მზაფაროში. ძალიან კარგი იდეალური მოდელი, მაგრამ ეს ყველას არ შეუძლია განახორციელოს. ანუ არიან წვრილი ფერმერები, რომელსაც განვითარება ჭირდებათ და აი ამათ უნდა აჩვენო გზა, როგორ განვითარდეს. იგივე საკვების წარმოების მიმართულებით იქნება ეს თუ ჯიშობრივი გაუმჯობესება. ქვეყანაში კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს ჯიშობრივი გაუმჯობესების კუთხით. საერთოდ კატასტროფა ხდება ჩვენთან, იმიტომ რომ ეს არის ძალიან, როგორ ვთქვათ, ფერმერებისთვისაც ხშირად ეს ძნელი ასახსნელია. იმიტომ ალბათ უფრო რომ ისინი იმ წარმატებულ მოდელებს ვერ ხედავენ. ანუ თქვენ რო გეყოლებათ მაგალითად კარგი ძროხა, რომელიც გაძლევთ თქვა 30 და 40 ლიტრ რძეს, ის თქვენი მეზობელი რო ნახავს ამას, მერე დაგიჯერებთ და არა ისე რომ თქვენ მიხვდეთ და აი კარგი PowerPoint-ში პრეზენტაცია გავუკეთოთ, რომ ნახე რა კარგია ეს ახალი ჯიში. რა თქმა უნდა, როდესაც პრაქტიკულად მან ნახოს და უკეთესია, როდესაც კონკრეტული ფერმერიდან, რომელსაც ის ენდობა, მასთან ნახავს ამ ყველაფერს და არა რაღაცა ორგანიზაცია, რომელიც მივა და უბრალოდ სიტყვებით, რომელიც დაღლილია ისედაც ამ ერთი და იგივეს გამეორებით და მოყოლით, კიდევ ერთხელ მოგიყვება და გეტყვის, რომ აი ეს კარგია. პირიქით, შენ ეს გინდა დაინახოს შენს მეზობელ ფერმერში, რომელიც ამას კონკრეტულად განახორციელებს, შენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი პატარა სამოდელო მიმართულება სახელმწიფოს ექნება განსაკეთებელი, რომ უფრო მეტად დააჩქაროს რაღაცების, ასე თქვა,
თქვა ტექნოლოგიების იმპორტი საქართველოში. და ბოლოს რას უსურვებ ფერმერებს? იმიტომ რომ შენს მერე უკვე მინus უნდა მოусმინოთ, რას უსურვებს ის და მე დავამთავრებ, მე რას ვფიქრობ. კი ბატონო. ფერმერებს უსურვებ პირველ რიგში ძალიან ბევრ შრომას და ადეკვატურ დაფასებას. თავის შრომის. ფიქრობ რომ 2017 წელი ძალიან კარგად შევაჯერეთ, ყველა გამოწვევაზე და იმ წარმატებაზე ვისაუბრეთ. ძირითადად ვეცადეთ მოგვეცვა ჩვენი დროის ფარგლებში, რაც იყო 2017 წელს, თუმცა ვფიქრობ რომ 2018 წელი კიდევ უფრო საინტერესო იქნება ფერმერული მეურნეობების განვითარების კუთხით, მაგრამ სანამ მე ჩემს 2018 წლის სურვილებს ვუსურვებდე ჩემს ფერმერებს და ჩვენს მოსახლეობას, მინდა სოფლის მეურნეობის მინისტრს მოусმინოთ, რა სურვილები აქვს მას ჩვენ ფერმერებთან მიმართებაში. 2018 წელს მე მინდა უსუნო ფერმერებს საკმარისი ოდენობით ნალექი, საკმარისი ოდენობით მზე და ყველა ის კარგი გარემო პირობა, რომელიც მათ კარგად მოსავლის და მარტივად, შედარებით მარტივად მოსავლის მიღების საშუალებას მისცემს. და მე მინდა მათ უსურო წარმატებები, უსურო სიუხვე, საერთოდ ფერმერული საქმიანობა ალბათ ყველაზე რთული ეკონომიკური საქმიანობაა და ყველაზე ღირსეული ხალხის ალბათ ჩვენი ფერმერები არიან. ასევე მინდა შევუერთდე ბექას ბოლოცვას და ბატონი მინისტრის ასე ვთქვათ სურვილებს 2018 წლის და ვუსურვო ჩვენს ქვეყანას ბევრი წარმატებული ფერმერი, რაც იმის საწინდარია, რომ ჩვენს ოჯახებს ექნება ძალიან ხარისხიანი, კარგი და ქართული პროდუქტი. მეორე ვუსურვო ჩვენს ფერმერებს ის გამძლეობა, რომელიც რეალურად მათ ჭირდება, რომ 1000 ქარტეხილის მიუხედავად ისინი კვლავ რჩებიან ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე და თითოეულ ჩვენთაგანზე ზრუნავენ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხარისხის პროდუქტი მივირთვათ და მესამე მინდა ვუსურვო ჩვენს ქვეყანას მშვიდობა, რადგან თუ არ იქნება მშვიდობა და არ იქნება ესე ვთქვათ უფრო უკეთესი პირობები სამუშაოდ, ვერავინ ვერაფერს ვერ გავხდებით. ამიტომ ჩვენს მაყურებელსაც ვუსურვებ, რომ 2018 წელი ყოფილიყოს მათთვის ბედნიერების, სიუხვის, ჯანმრთელობის და წარმატების წელიწადი. მადლობა ნინო, გისურვებ ყოველივე საუკეთესოს მთლიან საქართველოს ფერმერთა ასოციაციას, მის წევრებს და ყველას გულშემატკივარს და რა თქმა უნდა მომხმარებელს, ვინც კი ფერმერთა ასოციაციის წევრების პროდუქტს მოიხმარენ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება. ნინო ზამბახიძე და ბეკა კონეშვილს მადლობა 2017 წლის შეჯამებისთვის. ეს ამ რუბრიკის ბოლო ეთერი იყო ამ წელში, მომავალ წელსაც ბევრ საინტერესოს გვერდება ნინო და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეთერი განსაკუთრებით გამორჩეული იქნება. მოკლედ დღეს ამით ვამთავრებთ საქმიან დილას ხვალდილის 8-ზე შევხვდებით, თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი გააგრძელებს ტელეპიროზე ეთერს ქალების ნარატივით და რა თქმა უნდა 3-ზე ბექა ბაციკაძეს უნდა დაალდოთ, ის ჩაგაყენებთ საქმის გულში ბიზნესი და ეკონომიკის მთავარი სიახლეების. ბედნიერ დღეს გისურვებთ.